Kārgit, mašin, gada vidēt čērto čvēni sistēmā, gada vidēt čvēns drevandel tēmā zē. Es arī sagada sahādu sistēmis ekonomikuri efektēbi da šiesadzlēblūbēbi sakartuēlus inkluzīvuri ganvitārēbis tūs, es arī kulēvis prezentācijā. Da konferencijas gāksnījān, Patoni Pelix Hēti, Friedrich Ebertis Pondis, Sanhret Kavkasijas regionuļu opisijas direktori, da mērē sitkās gadavcem Beka Naculišvils, parlamentis cērs. Kto, Pelix? Ok, thank you very much. Welcome. We'll keep it very short, although I have to make it longer if Beka doesn't appear again. but actually my plan was to keep it very short to save the time. Basically, I wanted to thank our partners, especially Tato Khundadzes Romelits, Zarmugidges Taviskulevas Mogvianebit Magram, Achen Truges Professors, Berlinis Asestkat Zarumadgeneli Gakhlat Professori. Da me fikrob rom am proyektis qvelaze didi ghirebuleba mdgomareobs mis metsnierul ase vtkhat ghirebulebashi rom es gakhlat produkti tanamshromlobisa metsnierebs shoris da chven rasakvileb khari dauchiret am proyekts am kvlebas ubralo mizezis gamo იმიტომ რომ ჩვენ ვართ სოციალ-დემოკრატიული პოლიტიკური ფონდი და აქ ვიმყოფებით საქართველოში ამჟამად, მაგრამ საერთოდ მთელს მსოფლიოში ვმუშაობთ სოციალური სამართლიანობის ხელშეწყობის მიზნით. Da ჩვენ ვფიქრობთ რომ საქართველოს საგადასახადო სისტემა რომელიც მიმდინარეობს დღეს საქართველოში არის ღრმად არასამართლიანი და ის საჭიროებს ნამდვილად ცვლილებებს. ჩვენი გამოცდილებიდან გამომდინარე იმ მრავალი ქვეყნის გამოცდილებიდან სადაც ჩვენ მუშაობთ, ჩვენ უკვე დავწერთ რომ რაც არ უნდა საგადასახადო სისტემა იყოს ის პოლიტიკური თვალსაზრისით ძალიან ძნელი შესაძლებელია ხოლმე. ამიტომ მინდა დიდი მადლობა გადავუხადო ყველა ჩვენს პარტნიორს, ყველას ვინც ხელი შეუწყო ამ კვლევას. Როცა ჩვენ დაგვესრულებინა მეტნაკლებად ეს პროექტი და დათო თავიდანვე ასე ვთქვათ მიიღო მონაწილეობა და ეჭვი დაგვება და შევცვლით კი რაიმე შესაძლებელი იქნება ამის გაკეთება მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ ნავისახეთ ამოცანა და მივყევით მას. Hello. Today. To begin with, I would like დიდი მადლობა ებერტის ფონდს ამ პროექტის განხორციელებისთვის და თვითონ იმ ჯგუფს, რომელიც ამ პროექტზე მუშაობდა. თავისი მნიშვნელობით ეს ღონისძიება არის, არ ამგონი ამაზე მნიშვნელოვანი ღონისძიება სადმე დღეს რომელიმე დარბაზში ტარდებოდეს, რადგან ეს გულისხმობს ფუნდამენტურ ტრანსფორმაციას ჩვენი ეკონომიკური სისტემის და ფუნდამენტურ ტრანსფორმაციას ჩვენი საგადასახადო სისტემის. ესე იგი, ჩვენ ვაკვირდებით ისტორიულ მოვლენებს უახლესი ისტორიიდანაც და მე მგონი რთული არ იქნება დანახვა იმ ძირითადი პრობლემისა, რომელიც საზოგადოებაში არსებობს, რაც უკავშირდება უთანასწორობას. უთანასწორობა არის ჩვენი ეკონომიკის ყველაზე დიდი გამოწვევა და არამხოლოდ ეკონომიკის, არამედ ჩვენი საზოგადოების ყველაზე დიდი გამოწვევა და ნებისმიერ ეს ესე იგი გულახტკინება რევოლუციური ცვლილებების მიმართ სწორედ დაკავშირებულია უთანასწორობასთან და უთანასწორობის აღმოფხვრასთან. უბრალოდ სამწუხაროდ მხოლოდ ის არის, რომ ის ჯგუფები, რომლებიც ესე არიან გულახტკინებული, შორს არიან, თქვათ, იმ ნამდვილი იდეებისგან, რომელიც უკავშირდება სამართლიან საგადასახადო სისტემას და რომელიც უკავშირდება სოციალურ თანასწორობას და ამიტომ ჩვენ გვინდა დღეს, ესე იგი, სოციალური კვლევების ცენტრთან ერთად წარმოვადგინოთ ის ინიციატივა, რომელზეც არაერთხელ გვისაუბრია, მაგრამ აი ესე კომპლექსურად ყოველ შემთხვევაში არ ქონია შესაძლებლობა, რომ ეს ყველაფერი დაგვენახებინა. მე რადგან თხოვეს, რომ ძალიან მოკლედ უნდა ვისაუბრო ამ თემაზე, მინდა რომ უკვე მომხსენებლებს გადავცე სიტყვა და პირველი მომხსენებელი ჩემი ინფორმაციით არის ახიმ
ბატონი ახიმ ტრუგერი წარმოადგენს ბერლინის ეკონომიკისა და სამართლის სკოლას, პროფესორია ეკონომიკისა, მაკროეკონომიკისა და ეკონომიკურ პოლიტიკაში. All right, thank you very much for the invitation and the opportunity to speak to this high-ranking audience. I have to say this is my first time in Georgia. I'm glad to be here. And I enjoyed very much the joint research and the discussions with our Georgian colleagues, particularly Tato. I also must say that, of course, it's always a challenge to come to a foreign country and then give policy advice as a foreigner, which can be quite risky. And that's also why I'm glad that we had so many discussions and so very good expert advice from Georgia, from the Georgian colleagues, from which I have learned a lot. Originally, it was planned that Sara Guda, my colleague at the Berlin School of Economics and Law, would present. Unfortunately, there were problems with her flight, and so she couldn't come today. all right, so I have to say click every time so that the next slide will appear. Yes, so I have just... Da ubralod. Khuti sakitkhi minda. გავაშუქოთ თქვენს წინაშე. პირველი გახლავთ მცირე შესავალი. ჩვენ მოვისმინეთ რაღაცა გარკვეული ინფორმაცია მის შესახებ, მაგრამ მინდა გავაგრძელო შინაარსის შესახებ მოხსენების. მე მინდა ხაზი გავსვა ძველი ახალი ლიბერალური პერსპექტივა და გადანაწილება და მთავრობის დამოკიდებულება ამასთან დაკავშირებით სტრატეგია. And then, because obviously I'm from Germany, I want to give you some examples about how this neoliberal strategy was also important and very powerful in Germany, at least 10 to 12 years back. But we've overcome this period. And I would say that Germany is a good example, a counter example, that these policies don't work. And that... ჩვენ უკვე ასე ვთქვათ ვფიქრობთ რომ პროგრესული გადანაწილება აი ამ გვარი მიდგომა იქნება უკეთესი ეკონომიკის განვითარებისათვის ეს არის უბრალოდ დატოც მოგახსენებ თავის შესავალში საქართველოს კონკრეტულად მდგომარეობის შესახებ მაგრამ მე მინდა ახალი დებატი გაგაცნოთ ამ თემასთან დაკავშირებით თანასწორობისა და გადანაწილების შესახებ ფაქტიურად IMF-ი, მსოფლიო ბანკი და სხვა ეკონომიკური ინსტიტუციები იცვლიან თავიანთ შეხედულებებს უკვე და აღარ არიან წინააღმდეგი გადანაწილებისა, თავიდან გადანაწილების და ფაქტიურად პროგრესული საგადასახადო სისტემის სასარგებლოდ საუბრობენ დღეისათვის, რაც უკეთესი იქნება განვითარებისათვის. ეს არის ზოგადი ჩარჩო, რომლის თაობაზეც მე მინდა მოგესაუბროთ და შემდეგ დატო ქართულ ვითარებას გაგაცნობთ თემასთან დაკავშირებით. ეს გახლავთ ესეთი ძველი ახალი ლიბერალური პერსპექტივა თავი გადანაწილების შესახებ და მთავრობის დამოკიდებულება ამ თემასთან. ქვეყნები, რომლებიც ცდილობენ, რომ ახალი სტრატეგია განავითარონ, მაგალითად საქართველო და სხვა და აღმოსავლეთ ევროპული ქვეყნები, ძირითადად პარალელურად მიმდინარეობს ეს ყველაფერი იმისა, თუ როგორ ხდებოდა ინდუსტრიალიზაციის პროცესი, როგორ მიმდინარეობდა ძველ დასავლეთ ევროპულ ქვეყნებში. ფაქტიურად ეს არის დერეგულაცია შრომის ნაყოფისა, კაპიტალური ბაზრების, რომელშიც შედის პრივატიზაცია, მეტი კონსოლიდაცია, გადასახადების შემცირება, გადანაწილების, ასე ვთქვათ, ნიხრის დაწევა და ასე შემდეგ. და ძირითადად ეს ფაქტიურად იგივეა, რაც ასე ვთქვათ, გამოწოვი ეკონომიკის ცნება, ანუ დაბალი ასე ვთქვათ გადასახადები, კაპიტალის მოზიდვა უცხოეთიდან, ინვესტიციები
და აზრი იმაში მდგომარეობს, რომ ის გაიწოვება, გაიშლება და ყოველას თანაბრად, ასე ვთქვათ, ერგება ეს, ასე ვთქვათ, კეთილდღეობა. ანუ მე მინდა ზოგადი პერსპექტივის თაობაზე მოგახსენოთ ჩემი დამოკიდებულება და პაიქრობა გაუწიო ზოგიერთ იდეას და შემდეგს მოგახსენებ უკვე თათო თავის საკუთრივ ქართულ კვლევაში. და რა მოხდა გერმანიაში? რადიკალური დებატები ქონდა ამასთან დაკავშირებით 2003-2005 წლებში და აქ შედიოდა ნაკეთ პროგრესული, ასე ვთქვათ, გადასახადები, რომელიც ჰქონდა ჩვენ, ასე ვთქვათ, ეს დავგმეთ ეს სტილი და გადავედით მოჭრილ გადასახადებზე. და რატომ გავაკეთეთ ეს და რატომ იქნებოდა უკეთესი, რომ ასე არ გაგვეკეთებინა? ამის თაობაზე მოგახსენებთ? ეს გახლავთ სწორედ ის შკალა, რომელიც გიჩვენებს გერმანიაში უმუშევრობის, ასე ვთქვათ, დონეს 2005 წლისათვის. ეს იყო წელი, როდესაც ყველაზე უფრო რადიკალური სარეფორმო დებატები გაიმართა ჩვენს ქვეყანაში ახალი ლიბერალიზმის, ასე ვთქვათ, იდეესთან საპირისპიროდ. ეს გახლავთ მწვანე ხაზი გვიჩვენებს ამ სქემაზე. გერმანია იყო დაახლოებით 10 წლით ჩამორჩებოდა ევრო საშუალო დონეს უმუშევრობასთან დაკავშირებით და შემდეგ ის იზრდებოდა ეს ხაზი განუხრელად. ეს იყო ეს სურათი, რომელიც გერმანიას გადააქცევდა ევროპის ავადმყოფ წევრად, თუ შეიძლება ასე ითქვას. და ამიტომ დაგჭირდა სწორედ ის რეფორმატორული, ასე ვთქვათ, ცვლილებები. ის ინიციატივა წამოვიდა 2005 წელს 250-ზე მეტი გერმანული უნივერსიტეტების წარმომადგენელი პროფესორების შეთანხმდნენ და მოაწერეს ხელი ეგრეთ წოდებულ ჰამბურგის მოწოდებას 2005 წელს. შემდეგ სლაიდზე გადავდივართ. აქ ჩვენ ვხედავთ, რომ იყო მოწოდება, რომელიც, ასე ვთქვათ, რა თქმა უნდა, აცნობიერებდა, რომ გერმანია არის ძალიან ღრმა კრიზისში, იგივე პრივატიზაციის და ასე შედეგად და სხვადასხვა ნაბიჯების შედეგად, რომელიც გახორციელდა, დრამაც არ მოუტანა მის მოქალაქეებს კეთილდღეობა. და შეიქმნა კრიზისი გარკვეულ წილად. აი, ამაზე ვჯელობდი ჩვენ ზუსტად და ვკამათობდით ამ თემაზე. და ამ დროისათვის, როდესაც ეს რადიკალური რეფორმები ჩატარდა, რომელიც ამის აუცილებლობა დადგა და ის ექსპერტები, რომლებიც იყვნენ ღრმად ახალი ლიბერალური იდეების მიმდევრები და გამზიარებლები, მათ ისინი მივიდნენ იმ დასლამდე, შეიძლება საშემოსავლო გადასახადი გავაუქმოთ კიდეცო, იმიტომ რომ გერმანიის ეკონომიკამ დაიწყო ნელ-ნელა ფეხზე წამოდგომა და შემდეგ ახალი ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმების შედეგად გერმანია უკვე გახდა რაღაცა ეკონომიკური ძალა ევროსფეროში. ანუ ეს რეფორმები რომ არ ჩაგვეტარებინა, ვერასოდეს ვერ გამოიღვიძებდა გერმანული ეკონომიკა, ვერ წამოდგებოდა ფეხზე. შემდეგი სლაიდი. აი, ლურჯი ხაზს მივაქციოთ, მრუდ ყურადღება ამ სლაიდზე. ეს არის ყველაზე უფრო მაღალი უმუშევრობის დონე, რომელიც ჰქონდა ჩვენ. და გჭირდებოდა ახალი ლიბერალური რეფორმები, სტრუქტურული რეფორმები, რომელიც არ ჩატარდა. და შემოიღას მთავრობა მინიმალური, ასე ვთქვათ, სახელფასო განაკვეთი და შემდეგ დაბეგვრის ახალი სტრუქტურები. ჩვენ ხედავთ, რომ გერმანიის ეკონომიკა წამოდგა იმ რეაქციების გამო, რომელიც მოიტანა კარგმა, კარგად გათვლილმა ფინანსურმა და ეკონომიკურმა რეფორმებმა და ცვლილებებმა. და გერმანიამ აღიდგინა თავისი პოზიცია და დღეისათვის ის არის ეკონომიკური რად ძლიერი ქვეყანა, ანუ აკუმულირებულია მასში ეს ძალა.
რადიკალური რეფორმის გარეშე ჩვენ ვერ მივაღწევდით დღევანდელ მდგომარეობას, რადგან მივხვდით, რომ ახალი ლიბერალური მიდგომები აღარ შეეფერებოდა გერმანიის მოთხოვნებსა და გერმანიის იმდროინდელ მდგომარეობას. ეს გახლავთ ახალი სლაიდი, რომელშიც გახლავთ საშემოსავლო გადასახადების სქემა, ცხრილი, თუ შეიძლება ასე ითქვას, განრიგი, ლურჯი ხაზი, ეს არის მარჟა, ასე ვთქვათ, საგადასახადო, ეს არის პროგრესული ტიპის გადასახადი და მისი ზედა ზღვარი არის 52%, შემდეგ 55% უფრო მაღალი დონე და შემდეგ უკვე სოლიდარობის, ასე ვთქვათ, ფონდი, რომელიც შეეცადა გამკლავებოდა გერმანიის გაერთიანებასთან დაკავშირებულ ხარჯების დაფარვას. Და ფაქტიურად მაღალი შემოსავლიანი, ასე ვთქვათ, სუბიექტებისათვის დაწესდა მაღალი საგადასახადო განაკვეთი, რასაც ჩვენ ვხედავთ ამ სქემაზე. ამ შემთხვევაში შენ შეგვიძლია, ასე ვთქვათ, სხვა სლაიდები გამოვტოვოთ ამ შემთხვევაში, შეიძლება იმის გამო, რომ გაგვითვლებს საქმეს. აი ამ სლაიდზე ჩვენ ვხედავთ საგადასახადო რეფორმებს და განრიგს 98 წლიდან 2011 წლამდე. ეს არის უფრო დაბალი ვიდრე პროგრესული საგადასახადო სქემა, მაგრამ მაინც პროგრესულია თავისი არსით. მასიური, ასე ვთქვათ, შემცირებები, ასე ვთქვათ, გადასახადების, რა თქმა უნდა, იწვევს შემოსავლის შემცირებას, ხომ? ნებისმიერ შემთხვევაში, მაგრამ აი აქ ჩვენ ვხედავთ უკვე შემდეგ სლაიდზე მასიურ დანაკარგებს შემოსავლებთან დაკავშირებით 2001-დან 2005 წლამდე. გახლავთ ეს სქემა? ეს იყო ძალიან მტკივნეული ბიუჯეტისათვის, რა თქმა უნდა, და შემდეგ მას მოუწია სერიოზულად ხარჯების შემცირება, მაგრამ ეს იყო მაინც ძალიან კარგი პერიოდი ეკონომიკური სიძლიერის, ასე ვთქვათ, მოსაპოვებლად. და შემდეგ 2011-2016 წელში ფაქტურად არანაირი საგადასახადო შემცირებები არ განხორციელებულა, ძირითადად ქვეყანა მისდევდა აი ამ პროგრესულ საგადასახადო სქემას, რომელიც ყოველთვაში გერმანიისათვის საკმაოდ ნაყოფიერი აღმოჩნდა. მოდით გერმანიას დავანებოთ თავი და გადავიდეთ შემდეგ სლაიდზე. ახლა ჩვენ ახალ, ასე ვთქვათ, შეხედულებებზე გადავალთ, ახალ დებატებზე, რომელიც ეხება თანასწორობასა და რედისტრიბუციას, როგორც ერთ-ერთი მეგა თემა ჩვენი ქვეყნის ეკონომიკაში. ამ ბოლო დროინდელ პუბლიკაციებში ჩვენ დავინახავთ, რომ სწორედ ეს კამათი, ეს დებატი კვლავ გრძელდება გათანაბრების, გათანასწორების თაობაზე. რატომ არის თანასწორობა ყველასათვის ერთნაირად მომგებიანი? ტონი ეტკინსონი და სხვა ცნობილი ავტორები ეკონომიკის სფეროში წერენ წიგნებს, რომელიც სწორედ ეხება უთანასწორობას, რა შეიძლება გაკეთდეს, რომ აღმოიფხვრას უთანასწორობა მოქალაქეებს შორის. ანუ ეს ადამიანები გახლავთ პროგრესული მოაზროვნე, ასე ვთქვათ, ეკონომისტების ჯგუფიდან, და ისინი წარმოადგენენ ახალ ლიბერალური საერთაშორისო ორგანიზაციებს, იგივე მსოფლიო სავალუტო ფონდს თუ მსოფლიო ბანკს და ასე შემდეგ, რომლებმაც შეიცვალეს თავიანთი პერსპექტივა და ქვეყნდება უამრავი სტატია, უამრავი, ასე ვთქვათ, პუბლიკაცია, რომელიც ძირითადად მხარს უჭერს კეთილდღეობის თანასწორუფლებიანად გადანაწილებას, რათა აღმოიფხვრას ეს უთანასწორობა, რომელიც საზოგადოებაში არსებობს. და რაც მთავარია, ხაზი ესმება იმას, რომ ყოველივე ამის შედეგად პირიქით მთელი საზოგადოება მთლიანობაში მოგებული რჩება. ეს ყველაფერი განსხვავდება, რა თქმა უნდა, ძველი თვალსაზრისისგან, რომლის თაობაზეც მე შევნიშნე ჩემი საუბრის დასაწყისშივე. ახლა იგივე შენს მაგივრად, ეს რაღაც კერძო საგადალაპარაკება დატოსთან. ანუ ძირითადი შედეგი გახლავთ ის, რომ არის საკმარისი, ასე ვთქვათ, საშუალება თავიდან გადანაწილებისა,
ეს გახლავთ თავიდან დაბეგვრის, ასე ვთქვათ, პოლიტიკა, რომელიც ასე ვთქვათ, დაძლევს უმუშევრობას და გაზრდის ქვეყნის ეკონომიკურ ზრდას და ძლიერებას. ანუ იგივე იმისათვის, რომ რა შეიძლება დიდი დასახადები შემოვიღოთ და აკუმულირება მოვახდინოთ ის სახელმწიფოს ხელში, ჯობია რომ მივმართოთ გადანაწილების, ასე ვთქვათ, პრინციპს, რაც საბოლოო ჯამში სახელმწიფო საშუალებას მისცემს, რომ კეთილდღეობის, ასე ვთქვათ, და გათანაბრებისა და თანასწორობის პრინციპი განავითაროს, რაც არის მნიშვნელოვანი იმისთვის პირველ რიგში. ეს გახლავთ გარკვეული გვერდითი ეფექტები, რომლებიც ხშირ შემთხვევაში შეიძლება არ იყოს ძალიან თვალშისაცემი და ძალიან დიდი. ანუ იგივე ინვესტიციები, რომელიც საშუალებას მოგვცემს განვითარების ტემპის დაშკარებისათვის, ხანდახან ეს არის ნეიტრალური ღონისძიება, მაგრამ ძირითად შემთხვევაში ის პოზიტიურ, ასე ვთქვათ, ნაკომს იძლევა. იგივე მსოფლიო სავალუტო ფონდისა და ეკონომიკური კავშირის მიერ ჩატარებული კვლევების შედეგად პოზიტიური, ასე ვთქვათ, შედეგი გამოიღო და გამოიღებს გათანაბრების თანასწორობისა და რედისტრიბუციის პრინციპების დამკვიდრება. პოტენციურად ის მოგვცემს შენ პოზიტიურ, ასე ვთქვათ, ეფექტს მაკროეკონომიკური თვალსაზრისით. ახლა დეტალებში ვერ ჩავალთ ჩვენ ახლა, მაგრამ უნდა უბრალოდ გიჩვენოთ, რომ ეს კვლევები, სერიოზული კვლევები უკვე დასრულებულია, ხელმისაწვდომია და აი 2014 წელს გამოქვეყნდა მსოფლიო სავალუტო ფონდის მიერ გარკვეული, ასე ვთქვათ, შრომა, რომელშიც ხაზგასმულია მაღალი საბაზრო შემოსავალი და უთანასწორობა ასეთ შემთხვევაში უფრო მეტი დისტრიბუციის საშუალებას იძლევა. მეორე გახლავთ უფრო დაბალი დონე უთანასწორობისა და როდესაც შემოსავალის გადანაწილება თანაბრად ხერხდება, გაცილებით უფრო მაღალ ზრდას იძლევა და გადანაწილება საბოლოო ჯამში ითვლება როგორც წინსვლის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ფაქტორი. აი ამ სლაიდზე ჩვენ ვხედავთ თუ თანასწორობა რამდენად არის ყველასათვის, ასე ვთქვათ, მისაღები და მომგებიანი. როდესაც ყველაფერი ერთად, ყველა ერთად დგას და რატომ არის უკვე დადგენილი, რომ ნაკლები უთანასწორობა იძლევა გაცილებით მეტ სარგებელს ყველასათვის. ანუ ყველაზე უფრო მოწყლადი, ყველაზე უფრო ღარიბი ნაწილი მოსახლეობისა, ანუ დავუშვათ 40%, ფაქტიურად და სწორედ მათ შორის, ამ 40%-ს შორის დაბალი შემოსავალი იწვევს რღვევას სახელმწიფოს ძირის გამოთხრას, თუ შეიძლება მაშინ, როდესაც ზემო ეშელონებში გამდიდრება დიდს ვერაფერს ვერ მატებს, ასე ვთქვათ, სახელმწიფოს და თანასწორობისა და სამართლიანობის პრინციპის განვითარებას, რაც უნდა იყოს, ასე ვთქვათ, სახელმწიფოს საზრუნავი. ანუ ისევ და ისევ მე უკვე ვთქვი, რომ თეორიული ეფექტების შესახებ, აი ეს გახლავთ თეორიული, ასე ვთქვათ, იდეები, რომელიც შედეგების უკან დგას და ბოლო რაც მინდა ვთქვა და დავუმატო, გახლავთ ის, რომ გადანაწილება შემოსავლის ნაწილში, მინდა ვთქვა, რომ ის ზეგავლენას ახდენს სწორედ სამუშაო ადგილების შექმნას და სახელმწიფოს მეტ საშუალებას აძლევს, რომ ითამაშოს გაცილებით მაღალი როლი ეკონომიკური ეფექტის მისაღწევად. დავუშვათ ძალიან
დერეგულაციები, დაბალი ჩართულობა სახელმწიფოსი, რაც შეიძლება მეტი გარე ასე ვთქვათ ფინანსური საშუალებების მოძიება და ასე შემდეგ, მაგრამ მეორე მხრივ სახელმწიფოს როლის გაძლიერება, სახელმწიფოს მიერ მართვა ამ მოვლენებისა გაცილებით მეტ შედეგს იძლევა და გაცილებით მეტ შედეგს იძლევა განსაკუთრებით სამრეწველო ასე ვთქვათ სფეროში. განსაკუთრებით აღმოსავლეთ აზიის ქვეყნებმა დაგვანახა ჩვენ ეს და განსაკუთრებით ლათინურ ამერიკაში ამ ბოლო ხანებში ნახეთ რომ თავრობის როლის გაძლიერება გაცილებით მეტად იძლევა განვითარების სტრატეგიის ასე ვთქვათ დამკვიდრებას და შემდეგ უკვე შესაბამისი შედეგების მიღებას. ან ის გარკვეული კავშირი ინვესტიციებს შორის უკავშირო და პროგრესული საგადასახადო სისტემა ასეთ შემთხვევაში ეს მოგცევს ჩვენ საშუალებას რომ გაცილებით აქტიური იყოს მთავრობა სახელმწიფო და შემდეგ მოახდინოს ინვესტირება როგორც მრეწველობაში ასევე განათლების სფეროში რაც არის უაღრესად მნიშვნელოვანი და სწორედ ამ ნაშრომებში რომლებიც მე დავასახელე ამ თემებზეა საუბარი და რა თქმა უნდა ეს პირდაპირ ეხება საქართველოს ეკონომიკასაც ეს არის ზოგადი ასე ვთქვათ არგუმენტები. ახლა არ არსებობს ისეთი რეცეპტი, რომელსაც გამოიყენებთ ყველა ქვეყნის შემთხვევაში, მაგრამ მეორეს თუ ჩვენ ქონდა გარკვეული თანამშრომლობა ქართულ მხარესთან და ჩვენ აი ამ კონკრეტული ქვეყნის ვითარებიდან გამომდინარე მივიღეთ დასკვნები და ვიმსჯელეთ. ეს არის ძალიან ასე ვთქვათ სენსიტიური და მოკრძალებული რჩევები, რომლებიც ჩვენ შევიმუშავეთ, ეს ახლა სოციალ-დემოკრატიული რეფორმატორული მიდგომები. ესკებს და შესაბამისად ზიანის მოტანაც ნაკლებად შეუძლია, ისე რომ პროგრესული ასე ვთქვათ გადასახადის დაწესება და შემდეგ უკვე 1% მაინც რომ მეშეპესი შემდეგ იქნას გადანაცვლებული იმ სფეროებზე რომელიც მე გითხარით იქნება ეს განათლება თუ ეკონომიკა და ასე შემდეგ ეს იქნება სოციალ-დემოკრატიის კუთხით საკმაოდ გონივრული ასე ვთქვათ მიდგომა ჩემი აზრით და ეხლა მე მგონი თათოს უნდა გადავცეთ სიტყვა ვით. პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა გადავხადო ფრიდრიხ ებერტის ფონდს, საზოგადოების კვლევის ცენტრს, იმისთვის რომ მოგვეცა შესაძლებლობა გვემუშავა მართლაც რომ მნიშვნელოვან საკითხზე, ისეთი როგორც არის პროგრესული გადასახადი. სამწუხაროდ ჩვენ პოლიტიკურ სივრცეში, საჯარო სივრცეში არ გვიწევს ხშირად იმ პრობლემების საუბარი, რაც რეალურად აწუხებს ხალხს. და რაც აწუხებს ხალხს, ეს არის უთანასწორობა, ეს არის სიღარიბე, ეს არის უმუშევრობა და ხალხი დაიღალა იმ პოლიტიკური დებატებით, რომლებიც დაცლილია შინაარსისგან და იმედი მაქვს, რომ სწორედ ამ კვლევით, ამ თემაზე მსჯელობით ჩვენ შევიტანთ და ასე ვთქვათ, ეს იქნება ერთგვარი წინ გადადგმული ნაბიჯი, რომ ჩვენ პოლიტიკას შეეძინოს გარკვეული შინაარსი და პოლიტიკა გახდეს ხალხის მსახური. ესე იგი, ასევე მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენს გერმანელ კოლეგებს, სარა გოტარს და ჰიმ ტრუგერს, ბერლინის ეკონომიკური სკოლიდან, ფელიქს ჰეც ფრიდრიხ ებერტის ფონდიდან. ისინი მუშაობდნენ ჩვენთან ერთად ამ კვლევაზე. და მთავარი საკითხი, ასე ვთქვათ, რაზეც გვინდა ვისაუბროთ დღეს, ეს არის პირველ რიგში ის საკითხი, რომელიც არ იყო განხილული აქამდე და მთავარი კითხვა არის ასეთი: არის თუ არა შესაძლებელი დღეს საქართველოში პროგრესული გადასახადების შემოღება? არის თუ არა შესაძლებელი, რომ დღეს ჩვენი საგადასახადო სისტემა, რომელიც არის არასამართლიანი, გახდეს სამართლიანი? და სამართლიანი საგადასახადო სისტემა ცივილიზებულ სამყაროში, ევროპულ საქართველოში, ევროპულ, ასე ვთქვათ, ევროკავშირის ქვეყნებში, სადაც, ასე ვთქვათ, მოქმედებს პროგრესული გადასახადი, სამართლიანი საგადასახადო სისტემა ნიშნავს პროგრესულ გადასახადს. თუმცა ერთი საკითხია, ჩემთან ერთად ჩემს წინ უნდა ესაუბრა ჩემს კოლეგას სარა გოდარს, რომელიც დღეს არ
განიმყოფება ჩვენთან ერთად სამწუხაროდ მან ვერ მოახერხა ჩამოსვლა, ამიტომ მე მომიწევს გარკვეულწილად მისი საკითხების გადაფარვა, რაზეც მას უნდა ესაუბრა. აქედან გამომდინარე, მოდით პატარა ასე ვთქვათ ექსკურს გავაკეთებ იმისათვის, რომ დავინახოთ ჩვენი რეალობა და მიმოვიხილოთ ჩვენი ეკონომიკური მოდელი, განვითარების მოდელი, რაზეც ჩვენ დგავართ ფაქტიურად 27 წელია ჩვენ დამოუკიდებლობის მომპოვებიდან დღემდე და ამის შემდეგ უკვე გადავიდე იმ შემოთავაზებაზე, იმ რეფორმის, ასე ვთქვათ, კონკრეტულ საკითხებზე, რაზეც რისთვისაც აქ ვარ შეკრებილი დღეს. პრინციპში თუ შეიძლება რომ ჩავრთოთ პირველი სლაიდი. ჩვენ კვლევას ჰქვია საყოველთაო კეთილდღეობისთვის და ჩვენი სულისკვეთება არის ასეთი, რომ კეთილდღეობა არის კეთილდღეობა, როდესაც ის არის საყოველთაო. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს კეთილდღეობა მხოლოდ ერთეულებისათვის და ეს ერთეულებისთვის კეთილდღეობა არ შეიძლება და ვერანაირად ვერ გახდება საყოველთაო კეთილდღეობა და ვერ იქნება მდგრად. ეს არის ასე ვთქვათ ზოგადი სულისკვეთება. მაგრამ დაუბრუნდეთ ისევ ჩვენ ასე ვთქვათ შეხსენებას, ჩვენი ეკონომიკა არის პალიატიური ეკონომიკა, ანუ ჩვენ გვაქვს ეკონომიკა, რომელიც არის არც მკვდარი და არც ცოცხალი. ეს არის ეკონომიკა, რომელიც არის ხელოვნურ სუნთქვაზე შეერთებული, ფაქტიურად 27 წელია და არის ჩაკეტილ წრეში მოძრაობთ და ასე ვთქვათ ამის მნიშვნელოვანი სიმბოლოა და ესე ვთქვათ კარგად გამოხატავს ამას ის თუ როგორი ტემპით მიდის და ტოვებენ საქართველოს მოსახლეობა და საქართველოს მოსახლეობა ბოლო 27 წლის განმავლობაში დაახლოებით მე-13-ით არის შემცირებული. რა არის ეს მოდელი? ეს პალიატიური ეკონომიკა, ეს არის დეინდუსტრიალიზაცია, როდესაც ჩვენი ინდუსტრიები მთლიანად ასე ვთქვათ დაიხურა მეწილად საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდეგ, რასაც წინ უძღოდა ველური პრივატიზაცია და ჩვენი ინდუსტრიების გაყიდვა მეწილად მოხდა საკმაოდ დაბალ ფასებში და ძალიან დიდი ხნის განმავლობაში 90-იან წლებში ჯართი იყო ერთ-ერთი პირველი საექსპორტო ერთეული ჩვენ საექსპორტო კალათაში. მეორე ეს არის მოხდა ქვეყნის ეკონომიკის აგრიკულტურიზაცია, რაც ნიშნავს, რომ ჩვენი ეკონომიკა გახდა დეინდუსტრიალიზაცია მოხდა და ეკონომიკა გადაიქცა ერთგვარ სოფლის მეურნეობის ეკონომიკა, თუ მანამდე ჰქონდა ინდუსტრიული ეკონომიკა და დაახლოებით 6ჯერ შემცირდა ინდუსტრიულ სექტორში დასაქმებულ ადამიანთა რაოდენობა. ამან გამოიწვია მაღალი მიგრაცია ქვეყნიდან, ამან გამოიწვია იმპორტის ზრდა და ჩვენ ასე ვთქვათ მუდმივად ტრიალებთ ამ ციკლზე. ზოგადი სურათი ჩვენი ეკონომიკური განვითარების მოდელის არის ამგვარი. გადავიდეთ შემდეგ სლაიდზე. აი ეს არის ის საკითხები, რომელიც მე ჩამოთვალე, კიდე ერთი სლაიდი რომ გამოვტოვოთ. ესე იგი, ეს არის ასევე იმის ასე ვთქვათ დამასაბუთებელი სურათი, რომელიც გვიჩვენებს როგორია საქართველოში დასაქმების სტრუქტურა. დაახლოებით 90% მოსახლეობის არის თვითდასაქმებული და ამ თვითდასაქმებულთა რაოდენობიდან 80% არის სოფლის მეურნეობაში თვითდასაქმებული. ანუ ეს არ არის ჩვეულებრივი დასაქმება, ეს არის დასაქმება, რომელიც არის ეგრეთ წოდებული ნატურალურ მეურნეობაში დასაქმება, რომელსაც არ აქვს ასე ვთქვათ რაიმე მნიშვნელოვანი შემოსავლები ადამიანებისთვის, არ მოაქვს მნიშვნელოვანი შემოსავლები ადამიანებისთვის და ეს არის ეგრეთ წოდებული ნატურალური მეურნეობა, რასაც ეს დიაგრამა ძალიან კარგად გამოსახავს. შემდეგი სლაიდი. აი ეს არის თვითდასაქმებულების წილი მთლიან ასე ვთქვათ დასაქმებულებში ევროპაში და შედარებითი მაგალითისთვის ასე ვთქვათ მოცემულია 2016 წელს როგორ იყო ეს საქართველოში და დანარჩენ ევროპაში, რასაც მე ვისაუბრ. შემდეგი სლაიდი. ჩვენ გვაქვს არასამართლიანი სავაჭრო კავშირები, ასე ვთქვათ, ჩვენი ვაჭრობა, რაც არის ერთგვარი დოგმა, რომ თავისუფალი ვაჭრობა უნდა კონდეს ყველასთან. გვაქვს თავისუფალი ვაჭრობა ევროკავშირთან, თავისუფალი ვაჭრობა ჩინეთთან, თავისუფალი ვაჭრობა თურქეთთან, პოსტსაბჭოთა სივრცესთან და ამის შედეგად ჩვენ გვაქვს საკმაოდ დიდი უარყოფითი სავაჭრო დეფიციტი. ანუ ჩვენ მუდმივად ყიდულობთ, ბევრად უფრო მეც ვიდრე ვყიდით და ეს ამგვარი ტენდენცია არ იცვლება. სწორედაც ეს არის იმ ეკონომიკური მოდელის, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი კარგი ინდიკატორი, რაზეც მე ვისაუბრე. შემდეგი სლაიდი. ჩვენ მოსახლეობას
მუდმივად აიმედებდნენ ორი ძირითადი ლოზუნგით. პირველი ეს იყო დაბალი გადასახადები, მეორე ეს იყო პირდაპირი უცხოური ინვესტიციები. ჩვენთან მუდმივად მიდიოდა მსჯელობა და დღესაც მიდის მსჯელობა იმის შესახებ, რომ პირდაპირი უცხოური ინვესტიციები გადაარჩენ საქართველოს. და იმისათვის, რომ პირდაპირი უცხოური ინვესტიციები შემოვიდეს საქართველოში, ამისთვის აუცილებელია, რომ ჩვენ გქონდეს დაბალი გადასახადები. მართლაც საქართველოში შემოდის პირდაპირი უცხოური ინვესტიციები და არსებობს ასე ვთქვათ მაღალი მაჩვენებელი ამ მხრივ. საქართველოში ჩვენ მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის მონაცემებით საქართველო დგას მეცხრე ადგილზე დაბალი გადასახადების მხრივ. მაგრამ რამდენად უწყობს ჩვენს ეკონომიკურ განვითარებას ეს ხელს? რამდენად უწყობს ეს მოსახლეობის კეთილდღეობას? და რატომ არ უწყობს თუ არ უწყობს? ამის მთავარი მიზეზი არის ის, თუ როგორ არის პირდაპირი უცხოური ინვესტიციები განაწილებული. თუ დავაკვირდებით მაგალითად ამ დიაგრამას, დავინახავთ, რომ პირდაპირი უცხოური ინვესტიციების დიდი ნაწილი მოდის ფინანსურ სექტორზე, პირდაპირი უცხოური ინვესტიციების დიდი ნაწილი მოდის ასევე სამშენებლო სექტორზე და სხვა სექტორებზე. ერთ-ერთი ყველაზე ნაკლებად ნაკლები, ასე სადაც შედის ყველაზე ნაკლები პირდაპირი უცხოური ინვესტიციები, ეს არის დამამუშავებელი მრეწველობა. დამამუშავებელი მრეწველობა კი თავის მხრივ არის ერთ-ერთი ყველაზე მეტად, ეს არის ის სფერო, სადაც ადამიანები საქმდებიან, ეს ერთი, სადაც ყველაზე მაღალია ზოგადად განვითარებულ ქვეყნებში დასაქმების წილი. მეორე, ეს არის ადგილი, სადაც იქმნება სტაბილური სამუშაოები და მაღალ ანაზღაურებადი სამსახურები. ნაცვლად ამისა, ჩვენ გვაქვს ერთი მხრივ, ასე ვთქვათ, ფინანსური სექტორი, სამშენებლო სექტორი, რომელიც არ ქმნის ამგვარ სტაბილურ დასაქმების ადგილებს, არამედ ქმნის ეგრეთ წოდებულ პრეკარიატულ სამუშაო ადგილებს, სადაც არის შედარებით დაბალი შემოსავლები და ასევე სადაც არის არასტაბილური სამსახურები. აი ესეთია ჩვენი, ასე ვთქვათ, მუდმივი კონცენტრირების შედეგი პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებზე. შემდეგი სლაიდი. კიდე ერთი საკითხი, რომელიც ძალიან კარგად ასახავს ჩვენი ეკონომიკური განვითარების მოდელს, ეს არის, თუ როგორ ზრუნავთ ჩვენ საჯარო სექტორზე, როგორ ზრუნავთ ჩვენ საჯარო განათლებაზე. აი ეს არის ერთ-ერთი ფუნდამენტური, ასე ვთქვათ, საკითხი, რომელიც აყალიბებს სოციალურ კაპიტალს საზოგადოებაში, ანუ ეს არის განათლების სფერო. თუ დავაკვირდებით, ჩვენ დავინახავთ, რომ საქართველო ხარჯავს ფაქტიურად ძალიან ცირეც, ყველა ქვეყნებზე ნაკლებს, ვიდრე თუ შევადარებთ ევროკავშირის სახელმწიფოებს განათლების მიმართულებით. ეს არის 3.7% ევროკავშირში, ეს დაახლოებით 1% აღემატება მთლიან შიდა პროდუქტში დანახარჯები საქართველოს დანახარჯებს. ეს მაშინ, როდესაც ჩვენთან მთლიანად განათლების სექტორი, მეცნიერების, ასე ვთქვათ, სფერო არის მორღვეული და მოითხოვს სერიოზულ ინვესტირებას. ამის გათვალისწინებითაც კი ჩვენ ხარჯავთ მათზე უფრო ნაკლებ თანხებს ვდებთ პროპორციულადაც და ასე ვთქვათ პირდაპირი ფულადობრივად გამოხატულადაც. შემდეგი სლაიდი. კიდე ერთი მაჩვენებელი, რომელიც ასახავს და კარგად აჩვენებს ჩვენი ეკონომიკურ განვითარებას და ჩვენი ეკონომიკურ განვითარების მოდელს, ეს არის საგადასახადო სისტემა. ანუ ვინ ავსებს საქართველოში ბიუჯეტს, რამდენად სამართლიანია საქართველოში საგადასახადო ფისკალური პოლიტიკა, ვის აწევს ყველაზე მეტად ფისკალური, ასე ვთქვათ, ტვირთვი მხრებზე. ჩვენ როგორც ვიცით, ერთგვარად არსებობს რამდენიმე ტიპის გადასახადი, ხო? შეიძლება ავიღოთ, ეს არის პირდაპირი და არაპირდაპირი გადასახადი. მეტწილად არაპირდაპირი გადასახადები, ისეთი როგორიც არის DGG, მაგალითად DGG, არის მოდის მეტწილად ღარიბ ადამიანებზე და ღარიბი ადამიანები იხდიან მეტწილად, ასე ვთქვათ, ასეთი ტიპის გადასახადს. განსხვავებით მაგალითად საშემოსავლო გადასახადისგან, ხო? ეს არის სტრუქტურა, ხა თქვენ რასაც ხედავთ, არ ვიცით რამდენად კარგად ხედავთ. თუ რამდენად მაღალია DGG-ს წილი, ესე იგი ჩვენს ბიუჯეტში, შემოსავლებში, მოდი ასე დავ საბიუჯეტო შემოსავლებში, და რამდენად, ასე ვთქვათ, ნაკლებია სხვა, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული პირდაპირი შემოსავლები, ხო, პირდაპირი, ასე ვთქვათ, პირდაპირი გადასახადები. ეს მიანიშნებს იმაზე, რომ ჩვენი საგადასახადო სისტემა ჩაგრავს ღარიბებს
და ღარიბებზე მოდის, ასე ვთქვა, მთელი საბიუჯეტო ხარჯები, ამ და ნაცვლად იმისა, რომ ასე ვთქვა, ნაცვლად იმისა, რომ ჩვენ ვიყოთ ცივილიზებული სახელმწიფო, ვიყოთ ევროპული სახელმწიფო და ამ საგადასაღად ტვირთს ვანაწილებდეთ თანაბრად. ვანაწილებდეთ თანაბრად, რაც ნიშნავს იმას, რომ დიდრებმა, როგორც წესი, უნდა გადაიხადოს უფრო მეტი. შემდეგი სლაიდი. სწორედ ამის აქედან გამომდინარე ჩვენ ვართ გვაქვს აი ზუსტად აი ესეთი უთანასწორობის ინდექსი როგორიც გვაქვს ეს არის ჯინის უთანასწორობის ინდექსი რომელიც გვეუბნება რომ საქართველოს არის 0.40 რაც არის ასე ვთქვათ ჩვენს რეგიონში ყველაზე მაღალი მაჩვენებელი რუსეთის შემდეგ ანუ ჩვენთან შემოსავლები არის ძალიან არათანაბრად განაწილებული და ეს არის ამის ერთ-ერთი ფუნდამენტური მიზეზი არის სწორედ ის რომ ჩვენთან საგადასახადო სისტემა მუშაობს ღარიბების წინააღმდეგ და საშუალო ფენის წინააღმდეგ. შემდეგი სლაიდი. ეს არის ჩვენი კვლევის მონაცემები რომელიც ჩვენ მოვიპოვეთ ჩვენი საშემოსავლო სამსახურიდან და ეს გვიჩვენებს თუ როგორ არის განაწილებული როგორ არის განაწილებული საქართველოსი შემოსავლები. ეს არის დიაგრამა, სადაც არის გამოსახული თუ რამდენ შემოსავალს იღებს ყველაზე მდიდრები და ყველაზე ღარიბები. ანუ მთლიანი წილიდან შემოსავლების მთლიანი წილიდან. როგორც ხედავთ და თუ დააკვირდებით ამ დიაგრამას, აქ დავინახავთ რომ აქ არის გარკვეული რანჟირებები მოცემული, მაგალითად 500-დან 1000 ლარამდე, 0-დან 500 ლარამდე, 500-დან 1000 ლარამდე და ასე შემდეგ. როგორც ხედავთ, 0-დან 500 ლარამდე შემოსავლიანები, ვინც არიან საქართველოში, საერთოდ შემოსავლის მიმღები არის 800,000 ადამიანი, ხო? აქედან 0-დან 500 ლარამდე მათზე მოდის მთლიანი შემოსავლების 6.7%. და შევადაროთ შემდეგ ყველაზე მაღალ შემოსავლიანებს. ვინ არიან ესეთი ადამიანები, ვისაც აქვს 16000 ლარზე მეტი შემოსავალი, ხომ? ესეთი ადამიანების, ასე ვთქვათ, შემოსავლების წილი მთლიან შემოსავლებში, ეს არის 20%. ეს არის კატასტროფული მდგომარეობა, რაც ჩვენ გვაქვს დღეს საქართველოში. კიდე ერთი მაჩვენებელი, თუ როგორ არის განაწილებული შემოსავლები საქართველოში და ეს უკვე ინდივიდებზე გადაყვანილი მონაცემები. ხო? აქაც გვაქვს ძალიან მარტივი რანჟირება, მინდა რომ თქვენთვის ყველასთვის გასაგები იყოს ეს საკითხი და რა ტიპის რანჟირება გვაქვს. ნახეთ 0-დან 500 ლარამდე. ხო არის სულ 800,000 ადამიანი. 0-დან 500 ლარამდე. ამ 800,000 ადამიანიდან აქვს 0-დან 500 ლარამდე შემოსავალი 34%. თუ დავაჯამებთ წლიანის ასე ვთქვათ შემოსავლებიდან ნახავთ რომ საქართველოში მოსახლეობის ვინც იღებს იმ მოსახლეობის შემოსავლების წილი ვისაც აქვს 2500 ლარზე ნაკლები ასეთი არის 90%. ანუ 2500 ლარზე ნაკლები შემოსავალი შემოსავლების მიმღებიდან აქვს 90%. ანუ გამოდის რომ საქართველოში საშუალო კლასი როგორც ასეთი არ არსებობს, ჩვენმა ეკონომიკურმა პოლიტიკამ შეუწყო ხელი ნაცვლად იმისა, რაზეც საუბრობენ დღეს, რომ თითქოს ცირე ბიზნესს უნდა შეუწყოთ ხელი, რომელიც თითქოს ერთგვარი პანაცეა. და საუბრობენ იმაზე, რომ პირდაპირი უცხოური ინვესტიციები მოიზიდოთ. კიდე უფრო მეტი წინ წავიდეთ და ასე ვთქვათ, გავამარტივოთ ჩვენი ისედაც გამარტივებული სავაჭრო ხელშეკრულებები და ინდოეთთანაც დავამყაროთ თავისუფალი ვაჭრობა. აი ზუსტად ამგვარი პოლიტიკის შედეგად ჩვენ ვიღებთ აი ესეთ მდგომარეობას და აქ შეგახსენებთ რომ არის მხოლოდ ის ადამიანები რომლებიც იღებენ შემოსავლებს 800,000 ადამიანზე არის საუბარი. შემდეგი სლაიდი. ამგვარი რეალობიდან გამოსავალი არის მხოლოდ ერთი. პირველი ეს არის რომ ჩვენ უნდა შემოვიღოთ პროგრესული გადასახადები იმისთვის რათა გახდეს ჩვენი საგადასახადო სისტემა უფრო სამართლიანი. ანუ სხვა გზა, სხვა ხსნა ამის იქით არ არსებობს. ერთადერთი პროგრესული გადასახადების შედეგად შეიძლება გავხადოთ ჩვენი საშემოსავლო სისტემა უფრო სამართლიანი, როდესაც ღარიბებს არ დააწვება მხოლოდ და მხოლოდ ტვირთი
ასე ვთქვათ, ჩვენი საგადასახადო სისტემის. Რა არის ის სცენარები, რომელსაც მე, ასე ვთქვათ, და ჩვენი ჯგუფი თავაზობთ ქართულ საზოგადოებას, საქართველოს პარლამენტს, დეპუტატებს, მთავრობას და ყველა საზოგადოების თითოეულ წევრს, იმიტომ რომ ეს უნდა იქცეს ეს საკითხი საჯარო, ასე ვთქვათ, საჯაროს განხილვის საკითხად, ხო? ეს არის პირველი სცენარი. დღეს გვაქვს ჩვენ, ვისაც შემოსავლები გვაქვს, ვინც დასაქმებული ვართ, ყველა ვიხდით 20%-ს. მასწავლებელი, რომლის ხელფასი არის 500 ლარი, ან უფრო ნაკლები, და საქართველოს ბანკის დირექტორი, TBC ბანკის დირექტორი, რომლის, ასე ვთქვათ, შემოსავალი არის რამდენიმე მილიონი. ეს ხალხი იხდის ყველა ერთნაირად. ჩვენ, ასე ვთქვათ, ფიქრობთ, რომ ეს არ არის ეკონომიკურად გამართლებული, მორალს რო თავი დავანებოთ და ვაკეთებთ ასეთ შემოთავაზებას, რომ პირველი სცენარი, პირველი ვარიანტი 2500 ლარამდე, ვისაც აქვს შემოსავალი, იმან გადაიხადოს 20%. და ვისაც აქვს 2500 ლარის ზემოთ, იმან გადაიხადოს 30% თავის შემოსავლით. მაგრამ აქ იყო, როდესაც მიდიოდა საკითხი პროგრესულ გადასახადზე, იყო ერთი ფუნდამენტური შეცდომა დაშვებული, რომ თითქოს მთლიანი შემოსავლიდან, რაც არის მაგალითად 3000 ლარი, აქედან უნდა გადახდილიყო 30%. არა, ეს ასე არ არის. ეს არის ზღრული საშემოსავლო პრინციპი, რაც გულისხმობს იმას, რომ მაგალითად თქვენ თუ გააქვთ 3000 ლარი ხელფასი. ამ 3000 ლარიდან 2500 ლარზე თქვენი ხდით 20%-ს, აი ამ სცენარის მიხედვით, რომელიც ახლა გამოტანილია, და ზემოთ რაც არის 500 ლარი, უკვე იმაზე იხდით 30%-ს. რაც გამოდის გაცილებით უფრო ნაკლები, ვიდრე მთლიანად რომ ეს დაბეგრილიყო 30%. ამიტომ შეცდომაში არავინ არ უნდა შეგვიყვანოს. ჩვენს კვლევას ექნება დართული შემდგომში თან, როდესაც საბოლოო ვერსია გამოიცემა კონკრეტული ცხრილი, სადაც იქნება, ასე ვთქვათ, გამოსახული და ასევე ჩვენ სადაც იქნება გამოსახული კონკრეტულად, მაგალითად თქვენი ხელფასის შემთხვევაში რამდენის გადახდა მოგიწევთ. ჩვენ ვქმნით ასევე ელექტრონულ პლატფორმას, სხვადასხვა სცენარების მიხედვით გადაამოწმებთ თქვენ რამხელა გადასახადის გადახდა მოგიწევთ. ეს არის სცენარი პირველი. მაგრამ ამ სცენარ პირველს აქვს თავისი უარყოფითი და დადებითი მხარეები. პირველ რიგში, რა არის ამის, ასე ვთქვათ, რამდენით მეტი შემოსავლის ამოღება შეგვიძლია აქედან, ხო? თუ დაუბეგრავთ ისე როგორც გამოსახული იყო აქ, ანუ 20 და 30%, დამატებით შემოსავალი, საბიუჯეტო შემოსავალი იქნება 2017 წლის მონაცემებით 477 მილიონი ლარი. ანუ რაც არის დაახლოებით მთლიანი შიდა პროდუქტის 1.25%. ახლა ვის შეეხება ეს? შემოსავლის მიმღებების 90%-ისთვის გადასახადი დარჩება უცვლელი. ანუ იმ დიაგრამიდან გამომდინარე, რაც მე წეღან გაჩვენეთ, გადასახადი ეზრდება ზღრულად 30%, ისევ და ისევ შეგახსენებ, ზღრულად შემოსავლის მიმღებების 9.6%. მარტივია ეს ახლა ამის, ასე ვთქვათ, დადებითი მხარე რა არის? ამის დადებითი მხარე ის, რომ ეს არის საკმაოდ მარტივი ფორმულა 20 და 30. ანუ ამის ადაპტირება იქნება ძალიან გაუადვილდება ჩვენ საგადასახადო, ასე ვთქვათ, საშემოსავლო სამსახურს. ასე ვთქვათ, ძალიან მარტივი იქნება ასევე იმ კომპანიებისთვის, სადაც მუშაობენ კომპანიებისთვის, კომპანიების ბუღალტრებისთვის, საჯარო სექტორის ბუღალტრებისთვის, რომ დაბეგრონ შესაბამისად ადამიანები. მაგრამ ამას აქვს ერთი ფუნდამენტური პრობლემა ამ სცენარს. და ამის ფუნდამენტური პრობლემა არის ის, რომ საშემოსავლო გადასახადი ფაქტიურად არ მცირდება ღარიბებისთვის. ანუ პროგრესული გადასახადების ხიბლი, რაც არის, რომ ღარიბმა, ასე ვთქვათ, ღარიბს გადავახდევინოთ უფრო ნაკლები, დიდარს მეტი, ეს გარკვეულწილად სრულდება, მაგრამ აქ არის, არ არის, ასე ვთქვათ, ამის ბოლომდე იმპლემენტაცია შესაძლებელი, იმიტომ რომ მხოლოდ და მხოლოდ 20 და 30%-იანი რაჟირება და დღევანდელი მდგომარეობით ფაქტიურად ღარიბებს, ღარიბის შემოსავლიანებს არ უმცირდებათ გადასახადი. მათთვის რჩება იგივე და ეს არის მათთვის, ასე ვთქვათ, და ამ ვარიანტის პრობლემა, იმიტომ რომ ეს ხო არ არის მხოლოდ და მხოლოდ ეკონომიკური საკითხი, ეს არის პოლიტიკური საკითხი. ანუ შენ როდესაც თვის გადასახადო სისტემა, შენ ჭირდება პოლიტიკური მხარდაჭერა ხალხისგან. ამიტომაც ეს სცენარი ჩემი აზრით, ჩემი ღმართსმენით, მხარდაჭერას ვერ მოიპოვებს აქედან გამომდინარე. მე შემდეგი სლაიდი. სცენარი მეორე. სცენარი მეორე, რომელიც არის ერთგვარი შუალედური ვარიანტი.
რომელიც გვთავაზობს, რომ 0-დან 500 ლარამდე ვისაც აქვს შემოსავალი, ისინი დაუბეგროთ 18%-ით. შემდეგ 500 ლარიდან 2500 ლარამდე დაუბეგროთ სრულად 20%-ით. 2500 ლარიდან 2500 ლარიდან 12000 ლარამდე დაუბეგროთ 30%-ით და შემდეგ უკვე 16000 ლარის ზემოთ, უბრალოდ 12000 ლარის ზემოთ უკვე 35%-ით. ახლა მოდით ვისაუბროთ ამ სცენარის პრობლემატურობაზე და დადებით და უარყოფით მხარეებზე. ამ სცენარის მიხედვით მოხდება ყველაზე მეტი დამატებითი საბიუჯეტო რესურსის მობილიზება, რაც შეადგენს 515 მილიონ ლარს და რაც არის მთლიანი შიდა პროდუქტის 1.35%. გადასახადები ცხადია გაეზრდება შემოსავლის მიმღებების 9%-ისთვის. კერძოდ, მათგან 8.9%-ის განაკვეთი იქნება 30%, 30%-ამდე სრულად გაეზრდება, ხოლო 0.7%-ისთვის, ანუ შემოსავლის მიმღებების 0.7%-ისთვის გაეზრდება 35%-ამდე. აკაც ჩემი აზრით ამ შემოთავაზების ამ სცენარის ხარვეზე მდგომარეობს იმაში, რომ დაბალ შემოსავლიანებისთვის მხოლოდ და მხოლოდ 2%-ით მცირდება საშემოსავლო განაკვეთი, რაც არ მიცემს რაიმე არ იქნება რაღაცა ფუნდამენტური ცვლილების ასე ვთქვათ შინაარსი. ამიტომაც აქედან გამომდინარე ჩემი აზრით მიუხედავად იმისა, რომ ამის დადებითი მხარე არის ეს 515 მილიონი ლარი, ეს ვერ გადაწონის იმას, რომ მხოლოდ და მხოლოდ 2%-ით მცირდება მოსახლეობის შემოსავლის მიმღებთა 34%-ისთვის გადასახადი. და მესამე ვარიანტი, რომელიც მე ყველაზე მეტად მომწონს, ეს არის და ასე ვთქვათ ავტორებს კვლევის ყველაზე მეტად მოგწონს, ეს არის ვარიანტი მესამე, რომელიც ამბობს, რომ 0-დან 500 ლარამდე შემოსავლიანებს შეუმცირდოთ გადასახადი, საშემოსავლო გადასახადი 15%-ამდე. ამ ეტაპზე შეუმცირდოთ 15%-ამდე. 500 ლარიდან 2500 ლარამდე 20% დავტოვოთ, ანუ დავტოვოთ 20%. 3000 ლარიდან, ბოდიში 2500 ლარის ზემოთ 12000 ლარამდე 30% და 12000 ლარის ზემოთ უკვე 35%. ახლა ნახეთ რა შეასაქმე. ამავე სცენარით და წინა სცენარითაც, რაც ასე ვთქვათ მეორე სცენარით, რაზე მე ვისაუბრე, დადებითი ეფექტი აქვს არამხოლოდ იმ 34%-ს, რომელსაც უმცირდება პირდაპირ 15%-ამდე. არამედ დადებითი ეფექტი აქვს იმ ადამიანებსაც, რომლებსაც ასე ვთქვათ, რომლებიც არიან 2500 ლარამდე შემოსავლიანებში, იმიტომ რომ ზღურულად მათთვისაც მცირდება გადასახადი. არა მასშტაბურად, მაგრამ მათთვისაც მცირდება გადასახადი, იმიტომ რომ მათი პირველი 500 ლარი იბეგრება ისევ და ისევ 15%-ით. რა არის ამის დადებითი მხარე? ამის დადებითი მხარე შეგვიძლია ვთქვათ, რომ დაახლოებით 380 მილიონი ლარის მობილიზება მოხდება, რაც ნაკლებია სხვა სცენარებთან მიმართებაში. კლიანში და პროდუქტის 1%, რაც შეადგენს კლიანში და პროდუქტის 1%-ს. გადასახადი იზრდება შემოსავლის მიმღებების 9.6%-ისთვის. 9.6%-ისთვის. კერძოდ, მათგან 8.9%-ს განაკვეთი უზრდება 30%-ით, ხოლო 0.7%-ისთვის 35%. ხოლოდ და მხოლოდ 0.7%-ისთვის იზრდება გადასახადი 35%-ამდე. ოღონდ ისევ და ისევ შეგახსენებთ, ეს არ არის მთლიანად 35%, ეს არის ზღრული 35%. და მთავარი საკითხი, დაბალ შემოსავლიანებს, ანუ 34.7%-ს უმცირდება 5%-ით გადასახადი. ანუ ვინ არის ეს 500 ლარამდე? ეს არის ჩვენი მასწავლებლები, ჩვენი ბაღის პედაგოგები. ანუ ეს არ არის უბრალოდ რაღაცა მასა, ხო, ეს არის ადამიანები, ვისთანაც ყოველდღიურად მეცნიერები, რომელთაც ასე ვთქვათ, ყოველდღიურად გვაქვს შეხება ჩვენი, ასე ვთქვათ, ეს არის ადამიანები, რომელთაც საჯარო სექტორში მუშაობენ. ანუ რა გამოდის? ცოტა გადახვევა რო გავაკეთოთ. ვიღაცებს მოუწევს სამი იახტის მაგივრად, ორი იახტის ყიდვა, სამაგიეროდ მასწავლებლებს გაეზრდებათ ხელფასები, ბაღის პედაგოგებს გაეზრდება ხელფასები. იმ ადამიანებს, ასე ვთქვათ,
პრობლემა არ შეექმნებათ არანაირი თუ ასე ვთქვათ ფეშენებული ბინები, რომელიც აქვს საზღვარგარეთ, ხუთის მაგივრად ექნებათ სამი, ხო? ანუ რაღაცა რადიკალური ცვლილება, ამით იმის თქმა მინდა, ხა პირობითად ვლაპარაკობ. რადიკალური ცვლილება ეს არ არის დიდირების წინააღმდეგ გადადგმული ნაბიჯი. პირიქით, ეს არის ისეთი ნაბიჯი, რომელიც არის ზუსტადად საყოველთაო კეთილდღეობისთვის. და რა არის ახლა? ყველა კი ბატონო, ეს ფული მოვაგროვეთ, მაგრამ ყველას გაუჩნდა ახლა კითხვა, სად წავიღებთ ამ ფულს? და რეფორმის ის რეფორმა არ არის კარგი, რომელსაც არ გააჩნია შემდეგ უკვე მიმართულებები, საით შეიძლება მეოთხე ვარიანტი თქვენ შემოგთავაზეთ, მეგრე. უკვე საით დაიხარჯება და ეს და ხარჯვითი ნაწილიც არის ძალიან მნიშვნელოვანი იმ სულისკვეთების და იმ პრინციპების მისაღწევად, რაზეც მე თავში ვისაუბრე საყოველთაო კეთილდღეობა. შემდეგი სლაიდი. კი ბატონო. ახ, აქ არის გამოსახული დიაგრამა, არ ვიცი ჩანს თუ არა კარგად, ცხრილი უფრო სწორად. თუ როგორ შეიძლება გადანაწილდეს ეს დანახარჯები და გვაქვს 4 კომპონენტი, რომელიც ჩვენი აზრით ზუსტადაც მნიშვნელოვანია საყოველთაო კეთილდღეობის მისაღწევად. პირველი ეს არის სკოლისა და საბავშვო ბაღის მასწავლებლები. მეორე ეს არის კვლევა და განვითარება, ანუ მეცნიერება. მესამე არის ინსტიტუციური განვითარება. აუნთ გულისხმობთ ეკონომიკის სამინისტროს მიმართულებით და სოფლის მეურნეობის სამინისტროს მიმართულებით და მეოთხე ეს არის ფინანსებზე ხელმისაწვდომობა. აი ეს არის 4 საკითხი, რომლის მიხედვითაც ასე თქვა ჩვენ ფიქრობთ, რომ უპრიანი იქნებოდა და ეფექტიანი იქნებოდა ამ ფულის დახარჯვა. თუმცა ბევრი სხვა მიმართულება შეიძლება მოიძებნოს, მაგრამ ჩვენ ასე ვთვლით, იმიტომ რომ ის სტრუქტურული მიზეზები, რაც ჩვენ ჩამოვთვალეთ, ეს არის დაბალი სახელმწიფო ინვესტიციები, ეს არის დაბალი სახელმწიფო ინვესტიციები სკოლებში, ეს არის ინდუსტრიული პოლიტიკის არქონა, ეს არის მაღალი უარყოფითი სავაჭრო დეფიციტი. ამ პრობლემების მოსაგვარებლად სწორედაც რომ საჭიროა ამ მიმართულებებზე დანახარჯების გაზრდა. და აქ არის ასე ვთქვათ პროცენტულად მეორე სვეტში მოცემულია პროცენტულად, როგორ შეიძლება განაწილდეს, მაგალითად 45%, 10%, 5% და 40%. და შემდეგ უკვე სამი სცენარი არის წარმოდგენილი, რომლის მიხედვითაც, ასე ვთქვათ, შეიძლება ამ სამივე სცენარის მიხედვითაც როგორ შეიძლება განაწილდეს ეს თანხა. მოდით ახლა შედეგებზე ვისაუბროთ, რა იქნებოდა შედეგი. დღეს გვაქვს ესეთ სიტუაცია საქართველოში, რომ საქართველოში მასწავლებლობა აღარავის აღარ უნდა და შეიძლება აწელზად შეიძლება სამწუხაროდ მასწავლებელთა რაოდენობა მნიშვნელოვნად შემცირდეს, ან ასე ვთქვათ, ამ სფეროში წავიდეს ის ადამიანები, ვისაც არ აქვს შესაბამისი კვალიფიკაცია. ამიტომ ფუნდამენტურია, რომ სახელმწიფომ დაიწყოს მასწავლებლის ხელფასებზე ზრუნვა იმისთვის, რომ იქ მოიზიდოს შედარებით მაღალი ინტელექტის მქონე ადამიანები, რათა ასე ვთქვათ ჩვენი მომავალი თაობა გადავარჩინოთ, ხო? ამ მხრივ ერთ-ერთი ნაბიჯი იქნება სკოლისა და საბავშვო ბაღის მასწავლებლების ხელფასების და 200 ლარით. ანუ საშუალოდ თუ ჩვენ ამ პროგრამას მივიღებთ, 200 ლარით გავზდით სკოლისა და საბავშვო ბაღის მასწავლებლებს. რატომ არის ეს პრობლემა? საშუალოდ საქართველოში ეს არის 400 ლარი მასწავლებლის ხელფასზე, რეალურად თუ ავიღებთ, იმიტომ რომ 60000 მასწავლებლიდან 45000 მასწავლებელი არის პრაქტიკოსი მასწავლებელი და დაახლოებით ამ ხელ არის მათ შემოსავალი, ამიტომ ეს იქნებოდა მნიშვნელოვანი სტიმული მათთვის, ხო? იგივე მდგომარეობა გვაქვს საბავშვო ბაღებშიც. საბავშვო ბაღებში, განსაკუთრებით რეგიონებში, ჩვენ გვაქვს ფაქტიურად მაგალითად მასწავლებლის დამხმარის ხელფასი. თუ ის სრულ განაკვეთზე არ მუშაობს, ნახევარ განაკვეთზე მუშაობს, შეიძლება შეადგენდეს 170 ლარს, ხო? და ნახევარ განაკვეთზე მუშაობს ბაღის მასწავლებელთა და მათი დამხმარეთა უდიდესი ნაწილი. ამიტომ ეს იქნებოდა ფაქტიურად მათთვის გაორმაგება თავმათი შრომის ანაზღაურების. მეორე ეს არის კვლევა და განვითარება. გახსოვთ, აი რო გაჩვენეთ რამდენი იხარჯება განათლებასა და მეცნიერებაში, ასე ვთქვათ, მაჩვენებელი. აქ გვაქვს ასე ვთქვათ ერთგვარი პრობლემა, რომ დაახლოებით ზუსტად ციფრი აღარ მახსოვს, მაგრამ არ ამგონია რომ ფუნდამენტურად შეცვლილი იყო მეცნიერებაზე ხარჯავ დაახლოებით 60 მილიონ ლარს. და თუ ჩვენ ასე ვთქვათ მივმართავთ ამ დამატებით მობილიზებული თანხის მხოლოდ და მხოლოდ 10% ამ მიმართულებით, ჩვენ შეგვიძლია გავზარდოთ საშუალოდ კვლევისა და განვითარების დაფინანსება 60%-ით.
მე სამი საკითხი ეს არის ინსტიტუციური განვითარება. ჩვენმა ეკონომიკის სამინისტრომ სამწუხაროდ წლების განმავლობაში იმ ნეოლიბერალური რეფორმების შედეგად, რაც განხორციელდა საქართველოში, საკუთარი ფუნქცია დაკარგა. ამიტომ აუცილებელია ეკონომიკის სამინისტრომ ეს ფუნქცია დაიბრუნოს და ამისთვის მას ჭირდება დამატებით ფინანსები. მაგალითად, ჩვენი ეკონომიკის სამინისტრო დღეს ვერ ახორციელებს სექტორულ კვლევებს სათანადოდ იმის გამო, რომ მას არ ყოფნის შესაბამისი, ასე ვთქვათ, დაფინანსება, ხო? რას გულისხმობ სექტორულ კვლევაში? აი, გვინდა რომ რაღაცა გავიტანოთ, მაგალითად ევროკავშირში, ხო? გვაქვს თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება. კი ბატონო, გვაქვს თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება, მაგრამ იმისთვის, რომ შენ მოძებნო შენი ნიშა, ეს უბრალოდ ასე არ ხდება. მაგალითად, ახლა ვიღაცას არ მოუვა ჩოხატაურის რაიონის სოფელ საჭამიასერში აზრად ის, რომ დაიწყოს რაღაცის წარმოება, იმიტომ რომ რაღაცა ევროკავშირში არის ამის ნიშა, ხო? ამისთვის აუცილებელია სექტორული კვლევები, სექტორული კვლევები, რათა ქართულმა ბიზნესმა იპოვოს შესაბამისი ნიშები ევროკავშირში და ზუსტად ამგვარი ინდუსტრიული პოლიტიკის დაგეგმვისთვის. სექტორული კვლევების საწარმოებლად ეკონომიკის სამინისტროსთვის მნიშვნელოვანი იქნება, თუ ამ 5%-ს, ასე ვთქვათ, დავხარჯავთ ამ მიმართულებით. 2000 და ბოლო საკითხი. 2015 წელს საქართველოში იყო ჩამოსული ფრანკფურტის ეკონომიკური სკოლიდან ჯგუფი, რომელიც იყო გერმანული განვითარების ბანკის მოწვევით საქართველოში და მათ ჩაატარეს დიდი კვლევა საქართველოში ფინანსებზე ხელმისაწვდომობის კუთხით. როგორც ვიცით, სხვადასხვა კვლევების მიხედვით, მაგალითად, ეს არის მსოფლიო ეკონომიკური ფორუმი, ერთი მაგალითი რო ავიღოთ, საქართველოში სერიოზულად დგას ამ კვლევის მიხედვით და ფაქტიურად ინაცვლებს ხოლმე პირველ მეორე ადგილს ფინანსებზე ხელმისაწვდომობა. ანუ ჩვენ ბიზნესს არ აქვს ხელმისაწვდომობა, არ მიუწვდება ხელი ფინანსებზე. და მეტწილად ხდება ეგრეთ წოდებული სპეკულატიური მიმართულებით დაფინანსება, იმპორტის დაფინანსება, ანუ იმპორტის დაფინანსებაში ბანკების მხრიდან გულისხმობ, მაგალითად სამომხმარებლო სესხების აქტიურად გაცემას, ხო? და KfW-მ დაადგინა ესეთი რამ და ფრანკფურტის ეკონომიკურმა სკოლამ, რომ საქართველოს აუცილებლად ჭირდება განვითარების ბანკი, რომელიც დააფინანსებს იმ პროექტებს, რომელიც რანჟირებს $500,000-დან 2 მილიონ ნახევარ დოლარამდე. ანუ რატომ, როგორ დაადგინეს ეს? ანუ ეს არის ის რან, ასე ვთქვათ, რანგი, სადაც ყველაზე ნაკლებად მიუწვდება ბიზნეს ხელი. იმიტომ რომ ბანკები არ გასცემენ ამ, ასე ვთქვათ, რანგში სესხებს და მათ არ აქვთ ასევე შესაძლებლობა ამგვარ ბიზნესებს, ვისაც ამ ხელა სესხი ჭირდება, რომ ვთქვათ, განავითაროს რაიმე დარგი, რომელიმე მიმართულებით, არ მიუწვდებათ ხელი ფინანსებისთვის საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტებისგან. ამიტომ მან მისცა პირდაპირი რეკომენდაცია საქართველოს მთავრობას, რომ შექმნილიყო საპარტნიორო ფონდის ბაზაზე განვითარების ბანკი, რომელიც სწორედ ერთ-ერთი კომპონენტი იყო, რომ ამ მიმართულებით გაეზარდა ფინანსური ხელმისაწვდომა. და როგორი შეიძლება იყოს შედეგი? თუ ჩვენ მივმართავთ, აი ახლა რასაც ხედავთ მეორე სვეტში, ფინანსებზე ხელმისაწვდომობა 40%, ანუ ჩვენ შეგვიძლია დაახლოებით წლიურად 13-დან 32 საშუალო ზომის ბიზნესი დავაფინანსოთ ზუსტად ამ რანში, ანუ $500,000-დან 2 მილიონ ნახევრ დოლარამდე, და ასევე ჩვენ შეგვიძლია გავზარდოთ ის სტარტაპ პროექტები, რომელიც აქამდე გვაქვს, და თუ ამ მიმართულებითაც გადავწყვიტავთ, მაგალითად შეგვიძლია დავაფინანსოს საშუალოდ 1150 ბიზნეს პროექტი. მოკლედ, აი ესეთი არის ჩვენი კვლევის შედეგები და უკვე თვითონ პუბლიკაციაში შეგიძლიათ გაეცნოთ და შეჯამებისთვის ვიტყვი, რომ თუ ჩვენ ამ საკითხებზე არ დავიწყებთ ჩელობას და თუ საქართველოს არ ექნება პროგრესული გადასაგადასახადო სისტემა, ამ შემთხვევაში მუდმივად დავრჩებით ამ ჩაკეტილ წრეში და გვექნება ისეთი პოლიტიკა და ისეთი საზოგადოება და ისეთი ეკონომიკა, როგორიც დღეს გვაქვს. დიდი მადლობა. როდესაც საუბრობთ საქართველოზე, არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ საქართველო ესე რომ ვთქვათ, საბაზრო ეკონომიკაში ინტეგრირდა ზუსტად იმ პერიოდში, როდესაც სოფლიოში გაბატონებული იყო
ნეოლიბერალური მიდგომები, ხო? რადგანაც ჩვენ ვსაუბრობთ გადასახადებზე, პირველ რიგში, მოდი შევხედოთ როგორი იყო გადასახადების ტრენდი მსოფლიოს წამყვან ქვეყნებში, ეს არის საშემოსავლო გადასახადის ზედაზღვრები. სხვადასხვა ისტორიულ პერიოდში და თქვენ ხედავთ რომ 80-იანი წლებიდან იყველგან იმდინარეობს შემცირება. ეს იყო მსოფლიო ტენდენცია, აქ არის 4 ქვეყანა, თუმცა მსოფლიოს დანარჩენ სხვა ქვეყნებშიც ანალოგიური ტენდენციები იყო და ხედავთ რომ 70-იან წლებში მაგალითად დიდ ბრიტანეთში 90% თითქმის 100%-ამდე ადიოდა საგადასახადო განაკვეთის ზედაზღვარი, ხო? და ასევე მაღალი იყო სხვა ქვეყნებში. ამ ტენდენციასთან ერთად უფრო და უფრო ძლიერდებოდა ასევე საჯარო სექტორის წილის შემცირება, რომელიც მეორე მსოფლიო ომის შემდეგ რადიკალურად გაიზარდა მთელ მსოფლიოში. ესეც შემდეგი ცხრილი, ეს არის ასევე ისტორიულად საჯარო საკუთრების შემცირების ტენდენცია, რომელიც ნეოლიბერალური რეფორმაციის შედეგად მივიღეთ და ესე იგი ყოველწლიურად ტარდება გლობალური უთანასწორობის კვლევა, რომელსაც ხელმძღვანელობს ტომას პიკეტი და ის საკუთარ წიგში წერს, რომ აი ამ ყოველწლიურ ანგარიშში 2018 წლის ანგარიში წერს, რომ ზედა საგადასახადო განაკვეთების შემცირებასთან ერთად, ანუ ტრანსფერების შემცირებასთან ერთად, უთანასწორობის ერთ-ერთი მთავარი მამოძრავებელი თანამედროვე საზოგადოებაში ეს არის საჯარო საკუთრების შემცირება, ესე ვთქვათ პრივატიზაციის ტალღა, რომელიც ასევე საქართველოს მეტწილად შეეხო. რა თქმა უნდა, ამ რეფორმების, ნეოლიბერალური მსოფლიო რეფორმების უფრო ფართო სპექტრი არსებობდა, ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ ამაზე, თუმცა დროიდან გამომდინარე და ინფორმირებულებიდან გამომდინარე შესაბამისად ჩემის აზრით ესეც ასე თუ ისე აჩვენებს ტენდენციას. ახლა კი შევხედოთ ეკონომიკური ზრდის ეფექტებს სხვადასხვა საშემოსავლო ჯგუფისთვის. აქ მოცემული 1980 წლიდან 2016 წლამდე ამა თუ იმ ქვეყანაში და ბოლოს კი მსოფლიოში ეკონომიკური ზრდიდან რომელმა საშემოსავლო ჯგუფმა რა მიიღო. როგორც ხედავთ, ევროპა მეტნაკლებად არის დაბალანსებული, თუმცა ჩვენთვის უფრო საინტერესოა რუსეთი. სამწუხაროდ ჩვენთან ესეთ სიღრმისეული კვლევები არ ტარდება, თუმცა რუსეთის ტენდენცია ჩვენთვის მეტად უფრო სახასიათო იქნება, რადგანაც ანალოგიური პროცესები განვითარდა, ხო? და აი მაგალითად რუსეთში ხედავთ, რომ დაბალშემოსავლიანი 50%-ის წილი მთლიან ეკონომიკურ ზრდაში შემცირდა -24%-ით და ტოპ, ესე იგი, ყველაზე მაღალშემოსავლიანი 10%-ის გაიზარდა 17%-ით. დაახლოებით მე ვთვლი, რომ საქართველოს ანალოგიური მაჩვენებლები იქნება პრივატიზაციის მიმდინარეობიდან გამომდინარე და სხვა ეკონომიკური ფაქტორებიდან გამომდინარე, თუმცა ჯერჯერობით ჩვენ ხელი არ მიგვიწვდება ესე იგი ამ მონაცემებისთვის. ზოგადად ეს ცხრილი იმისთვის მინდა ვაჩვენო, რომ ვაჩვენოთ ზოგადად როგორია ბოლო 20 წლის განმავლობაში ეკონომიკური ზრდა. ანუ ვინ იღებს ეკონომიკური ზრდიდან ხელშესახებ შედეგებს, ვინ არის სოციალურ ფენებში გამარჯვებული და დამარცხებული. როგორც ხედავთ, ძირითადი ტენდენცია არის ის, რომ მდიდრდებიან ყველაზე მდიდრები და აი ბოლო სვეტი არის იმ 10%-ში ყველაზე მაღალშემოსავლიანი კიდე 1%, რომელსა შემოსავლების ზრდაც აჭარბებს ყველას დაბალ შემოსავლიანი 50%-ისას თითქმის ყველა რეგიონში, ჩინეთში მხოლოდ მცირე სხვაობა. ეს ცხრილიც აღებულია და გადაკეთებული, გადამუშავებული, აი ზემოხსენებული პიკეტის მიერ წარმოდგენილი კვლევიდან. ეს შემდეგი კვლევა უკვე არის გლობალური სიმდიდრის პირამიდა, კიდე უკეთრო დავინახოთ თუ როგორია დღეს ესე იგი სიმდიდრის კონცენტრაციის ტენდენცია მსოფლიოში. აი ამ შემდეგ ცხრილზე გადავალ, აქ უფრო კარგად ჩანს ეს იგივე ცხრილი, რაც პირამიდა იყო, ხო? ეს არის წყარო მითითებულია საკმაოდ ავტორიტეტული ორგანიზაციის კვლევიდან. ეს ამ შემთხვევაში საუბარია ესე იგი ფინანსური და არაფინანსური აქტივების გადანაწილებაზე და არა მხოლოდ შემოსავლების გადანაწილებაზე. როგორც ხედავთ, ესე იგი მსოფლიოს მოსახლეობის ზრდასრული მოსახლეობა ამ კვლევაში მოტანილი 0.7% ფლობს მთელი მსოფლიოს სიმდიდრის 55%. ხოლო რაც შეეხება მსოფლიო მოსახლეობის 70%, ის ფლობს მხოლოდ 2.7% მთლიანი მსოფლიოს სიმდიდრისა.
რატომ მინდა რომ ეს მონაცემები ჩვენთვის რას ნიშნავს ეს მონაცემები? ჩვენს ეს მონაცემები ნიშნავს იმას, რომ 90-იან წლებში ქართულმა პოლიტიკურმა ელიტამ ვერ გააცნობია რა თუ რას ნიშნავს საბაზრო ეკონომიკაში ინტეგრირება. საბაზრო ეკონომიკა აღქმული იყო როგორც ჰარმონიულ პროცესად და საბჭოთა კავშირი როგორც სახელმწიფო ჩარევა აღქმული იყო როგორც ამ ჰარმონიული პროცესის შემაფერხებლად. შესაბამისად ჩვენი პოლიტიკური ელიტა საკმაოდ მომზადებელი შევიდა ამ ესე იგი ინტეგრირდა საბაზრო ეკონომიკებში და აი ჩვენ ვხედავთ აქ შემოსავლების უთანასწორობის დინამიკას. თუ არ ვწდები ეს ზემოთაცხრილი გადამუშავდა და უდნავ შემცირდა მაჩვენებელი, უბრალოდ აქ ძველი მონაცემია, უბრალოდ აქაც აშკარაა რომ ძალიან დიდი ნახტომი გაკეთდა საბაზრო ეკონომიკაში გადასვლის შემდეგ უთანასწორობის ზრდისკენ. და როგორი ზრდა გვაქვს დღეს ეკონომიკური? აი გრაფიკზე არ ვიცი ცოტა ცუდად ჩანს, მაგრამ ავხსნი დაახლოებით როგორი ეკონომიკური ზრდის ხასიათი გვაქვს ჩვენ. ჩვენ თვით ჩემი აზრით ყველაზე კარგად ჩვენს ეკონომიკას, ჩვენ ეკონომიკურ ზრდას ახასიათებს ტერმინი jobless grow, ანუ ისეთი ზრდა, რომელიც არ ქმნის სამუშაო ადგილებს. და აი მაგალითად ხედავთ, რომ ყველაზე სტაბილური ამ სვეტებში არის ჯინის ინდექსი, ანუ უთანასწორობის ინდექსი და უმუშევრობის მაჩვენებელი. პირდაპირ უცხოური ინვესტიციები იზრდება, ეკონომიკა იზრდება, თუმცა ეს ორი მაჩვენებელი, რომელიც არის უთანასწორობა და უმუშევრობის შემცირება, არანაირ ცვლილებას არ განიცდის. მაგალითად 2004 წელს უმუშევრობა თუ იყო 12%, 2014 წელს ასევე 12.4%. აქ საუბარია ოფიციალურ უმუშევრობაზე, ხო, და არა ფარულ უმუშევრობაზე, რომელიც რა თქმა უნდა უფრო დიდია. ასევე უთანასწორობის მაჩვენებელი, როგორც ხედავთ, 39% 2004 წლისთვის, 40% ესე იგი 2014 წლისთვის, და პრინციპში ეხაც იგივე ტენდენცია გრძელდება. აქ არის უფრო სიღრმისეულად ეს უთანასწორობის მაჩვენებელი სხვადასხვა კატეგორიების მიხედვით, მოხმარების და შემოსავლების მხრიდან, და თქვენ ხედავთ, რომ აქაც არანაირი ცვლილება არ გვაქვს, სრული სტაგნაცია ჯინის კოეფიციენტის ყველა ნემაში, ტიპოლოგიაში, ხო? ანუ ჩვენ ზრდას რაღაცა სჭირს. ჩვენი ზრდა არ ამცირებს უმუშევრობას, ჩვენი ზრდა არ ამცირებს უთანასწორობას საშემოსავლო ჯგუფებს შორის. ანუ აქ არის გულისხმობა, მაგრამ მაინც და მაინც ის, რომ გადანაწილება არ არსებობს. თუნდაც ის იგულისხმება, რომ არ იქნება სამუშაო ადგილები, რომლებიც ამ უთანასწორობას დააბალანსებდა, ხო? ეს თუ არ ვწდები ტატოსთან უკვე გავლილი საკითხია, უკვე თავად დასაქმების დასაქმებულთა შიგნით როგორ უთანაბრად არის გადანაწილებული შემოსავლები. აქ დიდხანს აღარ გავჩერდები. და დაახლოებით აი ეს გრაფიკი სპეციალურად მოვიყვანე, იმიტომ რომ პოლიტიკური დისკუსია გამოიწვია, პოლიტიკური დისკუსია UNICEF-ის კვლევამ, თუმცა რატომღაც არავინ არ ახსენებდა აი ამ ყველაზე ტრაგიკულ მაჩვენებელს. თუ კი დავყობთ ჩვენ მოსახლეობას 20%, ყველაზე ღარიბი მოქალაქეების 20%-ის მხოლოდ 5% აგრძელებს იღებს რაიმე ტიპის განათლებას, რომელი ასაკებია ეს? ხო, 20 წლის ასაკში. იგივე მაჩვენებელია ეს, უბრალოდ აი რადგანაც ეს სკოლის ასაკია, იგივე უფრო დაბალ აქ არის, უფრო დაბალ ასაკზე. აქ რადგანაც საჯარო სკოლები არსებობს, შესაბამისად ეს მაჩვენებელი ღარიბ მოსახლეობაში მაღალია, თუმცა აი როდესაც უკვე უმაღლეს განათლებაზე გადავდივართ, ან თუნდაც პროფესიულ განათლებაზე გადავდივართ, უკვე ვხედავთ, რომ ეს ადამიანები, ამ ადამიანების უმრავლესობა უკვე ვეღარ აღგზელებს ვერანაირი განათლების მიღებას. რა თქმა უნდა, ესეთ საზოგადოებაში საუბარი თანაბარი განვითარების პირობებზე უბრალოდ აბსურდია, როდესაც მოსახლეობის დიდი ნაწილი იწყებს მინუსებიდან და მოსახლეობის უმცირესი ნაწილი იწყებს უკვე ფინიშიდან, ესე რომ ვთქვათ, ხო? ეს ასევე მონაცემი მედიანური მოხმარების 60%-ის, ესეც ნუ გასაგებია, რომ აქაც სტაგნაცია გვაქვს, მეტნაკლები სიღარიბის დონე. ხო, სიღარიბის დონის მაჩვენებელში. თუმცა გადავიდეთ ახლა იმაზე, თუ რატომ არის ესეთი სტაგნაცია. ტატომ ამაზე ნაწილობრივ ვისაუბრა, მაგრამ ტატოს რამდენადაც შემოთავაზებული ჰქონდა სამი სხვადასხვა ალტერნატივა, რაც არის კვლევის მთავარი
არსი და ესე იგი მთავარი ხიბლი, ამიტომ ის არ შეჩერდა დიდი ხანი. ამ საკითხებზე უბრალოდ მან ახსენა გავლით რამოდენიმეჯერ. პირველი, რაც წარმოშობს ეკონომიკურ უთანაბრობას, ეს არის ჩვენი ეკონომიკის სტრუქტურა. ჩვენი ეკონომიკა დღეს აწარმოებს მასიურად, თუ კი შეიძლება ეწოდოს ჩვენ ქვეყანაში დასაქმებას, მასიური დაბალკვალიფიკაციურ სამუშაო ადგილებს, ანუ ისეთ სექტორებში იზიდავს ინვესტიციებს, რომელშიც შრომა არ არის მაღალკვალიფიკაციური და შესაბამისად აქედან გამომდინარე პასუხი იმაზე, თუ რაზეც საუბრობდა წეღან ბატონი. საზოგადოებაში, სადაც ეკონომიკაში, რომელშიც ესეთი სამუშაო ადგილები ჭარბობს, იქ რა თქმა უნდა მეცნიერების როლი მცირდება, ქვეითდება და ასევე მცირდება და ქვეითდება საზოგადოებაში სამეცნიერო საქმიანობის კულტურული აღქმა. შესაბამისად, ჩვენი მეცნიერების დაცემა არ უნდა დავინახოთ როგორც უბრალოდ რაღაცა კულტურულ ფენომენად, არამედ ეს არის პირდაპირ ეთანაბრება ჩვენი ქვეყნის დეინდუსტრიალიზაციის პროცესს, ჩვენი ქვეყნის დეინდუსტრიალიზაციის პროცესსა და ეკონომიკის დეგრადაციას, ხო? ამიტომაც საქართველოში ყველა განათლების რეფორმა იყო წარუმატებელი, რადგანაც ის არ იყო თანხვედრაში ეკონომიკის სტრუქტურულ ტრანსფორმაციასთან, ხო? ანუ აი ამ ერთიანობაში არ იყო არც ერთხელ დანახული. ამიტომ ყველა განათლების რეფორმა ჩავარდა. მეორე, ექსპლუატაციის მაღალი ხარისხი, რომელიც უფრო მეტად დასაქმებულ მოქალაქეებს ეხება, რამდენადაც ქვეყანაში მასიურია უმუშევრობა, დამსაქმებლებს აქვთ საშუალება და ნოყიერი ნიადაგი, რომ მუდმივად მოახერხონ სამუშაო ძალის ჩანაცვლება და მით უმეტეს იმ პირობებში, როდესაც სამუშაო ძალის დიდი უმრავლესობა არის დაბალკვალიფიკაციური და მარტივად არის შეცვლადი, შესაბამისად დამსაქმებლები თავისუფლად ახერხებენ შრომით ექსპლუატაციას, ესე რომ ვთქვათ, კარგად იყენებენ, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი პირობა ასევე. და მესამე, რომელიც დღევანდელი ჩვენი თემა, ეს არის სახელმწიფოს ფისკალური პოლიტიკა და რეგრესული საგადასახადო სისტემა. მოვიდეთ ახლა ძალიან მოკლედ ეკონომიკის სტრუქტურაზე. მე ყოველას გირჩევდით, რომ წაიკითხოთ სტატია, რომელიც გამოქვეყნდა ჩვენს პორტალზე European G-ზე, რომელიც ბატონი მიხეილ ადეიშვილის ავტორობით არის, მას ქვია ეკონომიკის სტრუქტურული ტრანსფორმაცია, თუ არ ვცდები ზუსტად. და იქ არის ძალიან დეტალურად აღწერილი ჩვენი ეკონომიკის კონკრეტული ჩავარდნები და ის დინამიკა, რომელიც არის ანომალიური, ესე რომ ვთქვათ, ჩვენი განვითარების კუთხიდან, ხო? ეს არის ის რეიტინგები, რომლებსაც ჩვენი ეკონომიკის სამინისტრო და მთავრობა მუდმივად გვიქვეყნებს და მუდმივად გვაწონებს, ესე რომ ვთქვათ, თავს. ეს არის სამი რეიტინგი, ეკონომიკური რეიტინგი. როგორც ხედავთ, მოწინავე ადგილებზე ვართ ყველა ამ რეიტინგში. Fraser's Institute-ის ეკონომიკური თავისუფლების ინდექსი, Heritage Foundation-ის ეკონომიკური თავისუფლების ინდექსი, Doing Business და მუდმივად ყოველწლიურად გვესმის ჩვენ ეს ინდექსები, რომელიც სინამდვილეში მოსახლეობაზე არ აისახება და რას ნიშნავს, ხო, ეს ინდექსები, რატომ არის ესე, რომ ეს ინდექსები ჩვენზე არ მოქმედებს. სინამდვილეში ისინი არადოს არ საუბრობენ აი ამ ინდექსზე, რომელიც არის ინდუსტრიული კონკურენტულობის ინდექსი, UNIDOS ინდექსი, რომელიც ფუნდამენტური მაჩვენებელია ეკონომიკური მდგომარეობის. აქ ჩვენ ვიკავებთ 94 ადგილს 154 ქვეყნიდან. სწორედ ეს ინდექსია ის ინდექსი, რომელზეც უნდა სწორდებოდეს ეკონომიკის სამინისტროს პოლიტიკა, ესე რომ ვთქვათ, და არა doing business-ზე, რომელზეც ჩვენ შეიძლება პირველ ადგილზეც გავიდეთ, მაგრამ ეს არ ნიშნავდეს იმას, რომ განვითარებული ეკონომიკის ქვეყანა ვართ. ეს არის კომპლექსური ინდექსი, რომელიც გულისხმობს ჩვენი ეკონომიკის ინდუსტრიულ შესაძლებლობებს, ჩვენი ეკონომიკის ინდუსტრიული შესაძლებლობები კი განსაზღვრავს შემოსავლებს და მთლიანად ეკონომიკის სხვა დარგების განვითარებას. ამაზე აღარ შევცერდები. ეკონომიკის სტრუქტურა 41% დაახლოებით ჩვენი ეკონომიკისა. მე ამ შემთხვევაში ისევ ხსენებულ სტატიას ვეყრდნობი, დასაქმებული 41% პირველადი კატეგორიის ეკონომიკურ საქმიანობაში, რომელიც არის სოფლის მეურნეობა და მარტივი სოფლის მეურნეობა, უფრო სწორედ ესე რომ ვთქვათ, და ის აწარმოებს დაახლოებით ეკონომიკის, ანუ 41% დასაქმებულთა აწარმოებს მთლიანი შიდა პროდუქტის მხოლოდ 6.2%. ეს უკვე იმაზე მიათითებს, რომ ჩვენ სამ
თუნდაც რომ იყოს არა, აქ არ არის ეს, მაგრამ როგორ ესა რა ქვია არა, საბოლოო ჯამში ხომ არ სუხო 6 თუნდაც 8.2 რო იყოს ეს შეფარდება სამუშაო ძალის დასაქმებასთან არის ძალიან 51%-თან თუნდაც 8.2 მშპ-ს არის საკმაოდ კატასტროფული მაჩვენებელი, ხო? პრინციპული არაფერი არ იცვლება, ხო? არა, აქ წერია სწორი სტატისტიკა, საკსტატის მონაცემები არის, ეს სწორი სტატისტიკა არის. მშპ-ს დათვლის მეთოდოლოგია ახლა ზუსტად არ მაგა დამოწმებული. მე უბრალოდ ესე მახსოვს, რომ 6.2 იყო სოფლის მეურნეობის 8.2. ხო, ну პრინციპულად მაინც მგონია, რომ არაფერს კარ. ეს პირველ ნაწილს გავიარეთ, ანუ ეკონომიკის სტრუქტურა, ჩემს არანაირ ცვლილებას არ იწვევს, ჩვენაც თქვით, უბრალოდ შეგვიძლია შემდეგაც ამაზე კონკრეტულ ციფრებზეც ვილაპარაკოთ, უბრალოდ ლოგიკა ალბათ გასაგებია და ყოველთვის სწორია. რა შეეხება საგადასახადო პოლიტიკას. აქ ცოტა ცუდად ჩანს, უბრალოდ გაფერადებული ნაწილები მსოფლიოს გაფერ ანუ ამ მსოფლიოს რუკაზე გაფერადებული ნაწილები არის ის ქვეყნები, სადაც საშემოსავლო გადასახადი არის პროპორციული. როგორც ხედავთ, ეს არის ძირითადად რუსეთი და პოსტსაბჭოური ქვეყნები, მსოფლიოს დანარჩენ ქვეყნებში თითქმის ყველგან მუშაობს პროგრესული საშემოსავლო გადასახადი, განსაკუთრებით ევროპულ ქვეყნებში. და მიუხედავად მათი განვითარების დონისა, საკმაოდ ხშირად მიდის საქართველოს იმას საუბარი, რომ პროგრესული გადასახადები არის ადრე, თუმცა არ არსებობს რაიმე ეკონომიკური ჯერჯერობით არც ერთ ეკონომიკს არ მოუგონია რაიმე ეკონომიკური მაჩვენებელი, როდის იქნება საჭირო პროგრესული გადასახადების დანერგვა. ხო, ეს არის პოლიტიკის საკითხი, ეს არის საზოგადოებრივი შეთანხმების და ბრძოლის საკითხი. ხო, შესაბამისად, ისეთ საზოგადოებებში და ისეთ სახელმწიფოებში, სადაც მდიდრები და მაღალი ფენის ინტერესები დომინირებს, რა თქმა უნდა, გადასახადები ვერ იქნება პროგრესული. ამიტომ აქ საკითხი უფრო მეტად პოლიტიკურია, ვიდრე ეკონომიკური და ტექნიკური. თუმცა ჩვენ ხედავთ, რომ პროპორციული საშემოსავლო გადასახადი, ეს არის ძირითადად პოსტსაბჭოური ექსპერიმენტების შედეგი, ეს არის პოსტსაბჭოურ ქვეყნებში ძირითადად გავრცელებული და რამოდენიმე ევროპულ ქვეყანაში. ну აქ აღარ შევჩერდები საგადასახადო სამართლიანობის პრინციპებზე, უბრალოდ პროგრესულ გადასახადებზე კიდევ ერთხელ გავიმეორებ იმას, რომ პროგრესული გადასახადების პრინციპი არის შემდეგი, რომ ის ითვალისწინებს მოსახლეობის გადახდის უნარიანობას და ამის შემდეგ არის ის გადანაწილება, იმიტომ პროპორციული გადასახადი თავის თავში გულისხმობს გადანაწილებას, იმიტომ რომ მეც სიხდის ისედაც მდიდარი, თუმცა პროგრესული გადასახადის მთელი ხიბლი და დადებითი მხარე არის ის, რომ ის სათვალავში იღებს მოქალაქის გადახდის უნარიანობას. ის სხვადასხვა გვარად ზომავს ნომინალურად ერთი და იგივე თანხის მნიშვნელობას სხვადასხვა შემოსავლის მქონე ადამიანისთვის, ხო? კლასიკური გამოსვლა ჰქონდა, აგარ მახსოვს 1945 წელს ერთ-ერთი ინგლისელ ლეიბორისტ, რომელიც საუბრობდა ერთი შილინგის მნიშვნელობაზე მდიდრისთვის და ღარიბისთვის. მიუხედავთ იმისა, რომ ერთი შილინგია, მას თვისობრივად განსხვავებული მნიშვნელობა აქვს ამ ორი სხვადასხვა ადამიანისთვის, ხო? და რა თქმა უნდა სახარებაშიც და ყველა ისეთ ტექსტში, რომელიც თანამედროვე, ესე ვთქვათ, ჰუმანიストურ საზოგადოებებს ახასიათებს, რა თქმა უნდა, ეს არის ფუნდამენტური ფუძემდებლური პრინციპი. მოკლედ ვიტყვი, აი აქ იყო პროპორციული და არაპროპორციული, პირდაპირ და არაპირდაპირი გადასახადები. არაპირდაპირი გადასახადები, როგორც არის დღგ, აქციზი, იმპორტი, ყველა ის გადასახადი, რომელიც აისახება საქონლის ფასში, საბოლოო ჯამში ითვლება, რომ არის რეგრესული გადასახადი. იმდენად რამდენადაც დაბალ შემოსავლის მქონე ადამიანისთვის თავისი შემოსავლების პროპორციულად მეტი ნაწილი მოხმარებაზე მიდის და რამდენადაც ეს გადასახადი ასახულია მოხმარების საქონელში, მისთვის უფრო ესე იგი ტვირთად ითვლება აი ამ არაპირდაპირი გადასახადების ზრდა. არაპირდაპირი გადასახადები ზოგადად, ანუ მის ბუნება არის რეგრესული. აი ჩვენთან საქართველოს ჩვენი საბიუჯეტო შემოსულობების 63% არის არაპირდაპირი გადასახადები, ხოლო პირდაპირი გადასახადები არის 27%.
თუმცა ამ პირდაპირ გადასახადებშიც უნდა დაამატებული იქნას ის, რომ ჩვენთან ასევე პროპორციული არის ესე იგი საშემოსავლო გადასახადი და მოგების გადასახადი რადიკალურად შემცირებული. ან ძალიან მარტივი მაგალითი რომ მოვიყვანოთ ჩვენი ისტორიიდან, ატომ არ ვიცი თქვა თუ არა, მაგრამ წეს იტყოდა თუ დრო დარჩა, მაგალითად თავრობამ გადაწყვიტა რეინვესტირების საგადასახადო პოლიტიკის გატარება, შეამცირა მოგების გადასახადი და გახდა ესე იგი გამოჩნდა ბიუჯეტში შემოსულობების შემცირდა, ხო შესაბამისად. ჩვენი კონსტიტუცია, ჩვენი კანონმდებლობა თავის არსით არის აწყობილი ისე, რომ როდესაც ქვეყანაში რაიმე ტიპის გასაჭირი ხდება და საჭიროა რესურსების მობილიზაცია, ჩვენი კანონმდებლობა ესე რომ ვთქვათ იცავს მაღალშემოსავლიან მოსახლეობას და გაჭირვება უნდა იქნას გადატანილი დაბალშემოსავლიან მოსახლეობაზე. საუბრობ ლიბერტი აქტზე, ეკონომიკური თავისუფლების აქტზე, რომელიც უზრუნველყოფს იმას, რომ გაიზარდოს მხოლოდ და მხოლოდ არაპირდაპირი გადასახადები, რომელიც პირდაპირ უთხოვს ღარიბ მოსახლეობას და ჩვენ ნახეთ კიდევაც ამის შედეგები, ხო? შესაბამისად უფრო და უფრო მცირდება პირდაპირი გადასახადებიდან შემოსვლა, იმიტომ რომ ჩვენი კანონები და არ დიდი პოლიტიკური სურვილი იყო იმის, რომ პირდაპირი გადასახადების, ესე იგი მოგების გადასახადის დანაკლისი ანაზღაურებულიყო პირდაპირი გადასახადებით და კვლავ გაძლიერდა უფრო და უფრო ეს არაპირდაპირი გადასახადი. გაიზარდა საწვავის ფასი და აქციზი სიგარეტზე და ალკოჰოლზე, ხო? ну ეს არის უფრო ჩაშლილი წარმოების რა ფაქტორები როგორ არის ჩვენთან გადასახადები. აი აქ უფრო კარგად ჩანს, რომ კაპიტალი ან მოგების გადასახადი უფრო და უფრო შემცირებულია და გაზრდილი არის მოხმარების გადასახადი. ну დინამიკაში არ ჩანს, თუმცა რო შევადარებთ ევროპულ მაჩვენებებს, მივხვდებით რომ რადიკალური განსხვავება არის. აი ეს არის ევროპული მაჩვენებელი, როდესაც საშემოსავლო გადასახადი ევროკავშირში საშუალოდ არის 50% და ამ ქვეყნების უმეტესობაში ეს საშემოსავლო გადასახადი, ანუ ლეიბორ რასაც აწერია, არა ვანთონ, რასაც აწერია, ეგ არის თითქმის ყველა ქვეყანაში პროგრესული გადასახადი, ასევე ჩვენთან ბევრად მაღალი, ჩვენთან შედარებით ბევრად მაღალია მოგების გადასახადი და რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი ნაწილი უკავია ესე იგი მოხმარების გადასახადს, ანუ არაპირდაპირ გადასახადებს, თუმცა ჩვენთან შედარებით მისი წილი ნაკლები არა. ეს ანალოგიური სახელმწიფო და ანალოგიური ცხრილი და დავამთავრებ ძალიან მოკლედ. პირველი რაც უნდა გააკეთოს, რომ ვებრძოლოთ ჩვენ გრძელვადიან პერსპექტივაში შემოსავლების უთანასწორობა და ისეთ პოლარიზაციას საზოგადოებისას, როგორც დღეს არის, აუცილებელია რომ გატარდეს პროაქტიული ინდუსტრიული პოლიტიკა. გრძელვადიან პერსპექტივაში შეუძლებელია უთანასწორობის შემცირება, თუ კი ჩვენ არ გაგვიჩნდა მოთხოვნა მაღალკვალიფიკაციურ შრომაზე, სამეცნიერო შრომაზე, თანაც მასიურად არა ისე როგორც არის ეს დღეს. თუმცა ამას რა თქმა უნდა ნახტომი არის საჭიროება, ამას ეს საჭიროება თანდათანობითი ესე იგი დაგეგმარება. ასევე სახელმწიფო სექტორის წილი ზრდა, მაგალითად ძალიან კარგი მაგალითია საქართველოსი ჯანდაცვის სექტორი, რომელიც არის ნახევარი რეფორმა, რადგანაც მთლიანად მიწოდების პოლიტიკა დაყნობილია კერძო კლინიკებს, რომლებიც ბერავენ ფასებს და ესე იგი გარანტირებული მოგების მიღებით ესე იგი აცოცხლებენ ამ ჯანდაცვის სისტემას. ამიტომ მაგალითად ასე სექტორებში აუცილებელია კვლავ მოხდეს ჯანდაცვის ხელახალი უნივერსალიზაცია, ანუ ყველა საშემოსავლო ჯგუფის ესე იგი მოცვა და სახელმწიფო კლინიკების წილის და რომელიც კატასტროფულად დაბალია საქართველოში, საგადასახადო სისტემის რეფორმა, თანდათანობით პროგრესულ სისტემაზე გადასვლა. აქ არამხოლოდ პროგრესულ საშემოსავლო გადასახადზეა საუბარი, არამედ ისეთი ტიპის მოხმარების გადასახადებზე, რომლებიც მაგალითად არის ფუფუნების გადასახადი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? რა ბოლო, ეს არის შრომის როლის წინ წამოწევა. რადგანაც საქართველოში უმუშევრობა არის საკმაოდ მაღალი და არ შეუძლია დასაქმებულებს ორგანიზდნენ მასიურად, სახელმწიფოს როლი როგორც რეალური მედიატორისა და რეგულატორისა უფრო და უფრო იზრდება ესეთ საზოგადოებაში. ამიტომ სახელმწიფომ უნდა აღიაროს, რომ შრომა ეს არის სუსტი მხარე ამ ურთიერთობაში, შრომასა და კაპიტალს შორის ურთიერთობაში, და უნდა გადაიაზროს როგორც შრომის ეკონომიკური ფუნქცია, ისე მისი უფლებრივი მდგომარეობა. ამიტომ სახელმწიფომ მეტი ინიციატივა უნდა აიღოს აი ამ კუთხეში. ეს არის საბოლოო ჯამში რისი თქმაც მინდოდა. ბოლოს აქ ძალიან ცუდად ჩანს, მაგრამ ჩვენი ნობელის პრემიის
ლაურეატი გვეუბნება, რომ საშუალო შემოსავლის მქონე საზოგადოებები არ იქმნებიან თავისთავად ეკონომიკური მომცებების შედეგად. ეს არის პოლიტიკური მოქმედების შედეგი. ამიტომაც ჩვენ არ უნდა ვიფიქროთ, რომ რაიმე ეკონომიკური ზრდა ჩვენ მოგვცემს თანასწორ საზოგადოებას, საყოველთაო კეთილდღეობის მქონე საზოგადოებას. ამისთვის საჭიროა პოლიტიკური მოქმედება პირველ რიგში. მადლობა.